სექტორთან თანამშრომლობას, აი ამას ამბობენ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაში, რომელსაც ნეტგაზეთმა უვიზო რეჟიმის თვალსაზრისით საქართველოს წინაშე მდგარი გამოწვევების შესახებ შეკითხვა დაუსვა. ყოველთვის ჰქონდა ჩემი ქართველების იმედი, რომ ევროპას ნამდვილად გააოცებდნენ, ჯერ გასაოცარი დემოკრატიით და მერე ქცევით. იმედია საერთო ძალებით აღიშთობა მათი ხელმრუდობა თუ სხვა ტიპის კრიმინალური გადახვევები და მკაცრად მოეთხოვებათ ამ მენტალიტეტის ადამიანებს და რეალურად დამნაშავეებს სასჯელით და საზღაურიც. სხვა შორის ბევრს ვეძებდით თუ ცოტა ვცდილობდი მომეპოვებინა მიზეზი და გულისწყრომა გერმანელებისა, მათი შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებას რამდენიმე კვირის წინ უძღოდა და კიდევ ერთი გერმანელი მაღალჩინოსნის განცხადებაც ქართველების ხელით და მათი მონაწილეობით მოჭარბებულ კრიმინალზე და ბოლოს მე მგონი მივაგენი, თუმცა ქართველებმა გერმანიაში მარტო ასე ვთქვათ კრიმინალით კი არ ვარ განთქმულნი, მაგრამ ნამდვილმა ვაშკაცებმა, მისაბაძმა ვაშკაცებმა საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის მეორე ტურში გერმანია 64-0 დაამარცხეს. თამაში ქალაქ ოფენბახში გაიმართა, ეთქობა მაგარი გავაბრაზეთ ჩვენი გერმანელი პარტნიორები და კიც მივიღეთ მოჭარბებულად ნაწილობრივ დამსახურებული საყვედურები. ვიდრე ჩვენი რაგბისტების ამბავ შეიტყობდა, ეთყობა ქართველთა საქმენი საგმირონი შეიტყო. საერთოდ გამოვიდა მწყობრიდან და სათითაოდ ყველას მოუკითხა კეთილები და მერე ვიდეო აპარატურასაც გადაწვა. აბა სხვანაირად როგორ უნდა ახსნათ, რომ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ არსებული აპარატურა ვიდეო აპარატურაზეა საუბარი. პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის ბრიუსელში ვიზიტის დროს გაფუჭდა და საჭირო გახდა მოკლე ვადებში ახალი აპარატურის შეძენა. მთავრობა ვიდეო გადაღებებისთვის საჭირო აპარატურის შესყიდვას დაჩქარებული წესით ითხოვს და მზად არის ამ ყველაფერში 38,000 ლარის გადაიხადოს მოთხოვნა შესყიდვების სააგენტოში უკვე გაგზავნილია. პრემიერ-მინისტრს საკმაოდ საინტერესო შეხვედრები ჰქონდა ევროპაში. ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ. აი ამ აპარატურით გადაღებული მასალა ნაკლებად მგონია მოხდეს LED ეკრანებზე, თუმცა თბილისის მერის მიერ დაპერფორმანსებული აი სელფ-ვიდეოებისთვის ნამდვილად კარგი ალოკაციაა. თბილისის მერია LED ეკრანებში 90,000 ლარს დახარჯავს. მერია თანხას 2018-19 წლის ბიუჯეტებიდან გადაიხდის სატენდერო პირობების თანახმად LED ეკრანის გამოყენება შესაძლებელი უნდა იყოს როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში გადახურვის ქვეშ. შემსყიდველის დავალების შემთხვევაში მიმწოდებელი ვალდებულია უზრუნველყოს სხვადასხვა ადგილზე ერთდროულად არანაკლებ 3 ღონისძიების LED ეკრანებით მომსახურების გაწევა, ჩამურად არანაკლებ 30 კვადრატული მეტრი ეკრანით. მერია კონტრაქტორს 23 თებერვალამდე წარდგენილი წინადადებით შეარჩევს, ასე რომ დაინტერესებულ კომპანიებს თუ ინდივიდებს ჯერ კიდევ კვირის ბოლომდე გაქვთ დრო. სხვათა შორის გერმანული თემა რო გავაგრძელოთ, წარმოშობით გერმანელია, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის დამფუძნებელი კლაუს შვაბიც. ეს ის ფორუმია, რომელიც ხშირად გვანებიურებს სხვადასხვა საინტერესო და მიმზიდველი ანალიტიკებით თუ რეიტინგებით. ამ კვირაშიც ქართულმა Forbes-მა მორიგი საინტერესო კვლევა გამოაქვეყნა. მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა 2018 წლის ინკლუზიური განვითარების ინდექსი IDI გამოაქვეყნა. ინდექსი მსოფლიოს 103 ქვეყნის მონაცემებს აერთიანებს. ინსტიტუტების განვითარების, ცხოვრების ხარისხისა და მოსახლეობის შორის უთანასწორობის გათვალისწინებით რეიტინგში საქართველოს განვითარებადი ეკონომიკების ჯგუფშია მოხვედრილი და მათ შორის 32 ადგილს იკავებს. ბოლო 5 წლის განმავლობაში აგერ ბატონო, საქართველოს ქულა რეიტინგში 6.8%-ით არის გაზრდილი. განვითარებადი ქვეყნების ჯგუფში მსოფლიოს 79 ქვეყანა შედის, მათ შორის პირველ ადგილს იკავებს ლიტვა. მეორე პოზიციაზე კი გახლავთ უნგრეთი. საქართველოს მეზობელი აზერბაიჯანი სიაში მესამე ადგილზეა, თურქეთი მე-16-ზე, ხოლო რუსეთი მე-19-ზე, 45 პოზიციაზე გახლავთ სომხეთი. საქართველოს პოზიციები ძირითად კატეგორიებში ასე გამოიყურება: ზრდა და განვითარება 3.1 ქულით. საქართველოს 79 ქვეყანას შორის 36 ადგილზეა. ბოლო 5 წელიწადში საქართველოს პოზიცია აღნიშნულ კატეგორიაში 10%-ზე მეტი გაიუმჯობესა. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 34 ადგილი, ზრდა ბოლო 5 წელიწადში 6.2%-ით. სამუშაო ძალის პროდუქტიულობა 57 ადგილი, აქ ზრდა გვაქვს 4.5% და ჯამთელი სიცოცხლის ხანგრძლივობა
66 წელიწად ნახევარი მონდეს. აქ 23 ადგილზე ვართ და დასაქმებულთა რაოდენობით ვართ 52 ადგილზე, ზრდა ბოლო 5 წელიწადში გვაქვს რაღაც 3.1%. საქართველოს პოზიცია გაუმჯობესდა ჯინის კოეფიციენტის მიხედვით. ეს კოეფიციენტი ალბათ ბევრს დაინტერესებს. და მანამ ჯგუფში 53 ადგილი დაიკავა, რაც 5 პოზიციით გაუმჯობესებული მაჩვენებელია. მიუხედავად ამისა, საქართველოს პოზიცია ჯამში 7 ადგილით არის გაუარესებული სიმდიდრის განაწილების კატეგორიაში და ქვეყანამ 30 ადგილი დაიკავა. განვითარებული ქვეყნების ჯგუფში პირველ ადგილზე არის ნორვეგია. დიდი 7-ეულის ეკონომიკებიდან რეიტინგში ყველაზე კარგი პოზიცია აშკარად გერმანული მაქვს დღევანდელი პროლოგი აქვს გერმანიას და ის მე-12 ადგილზეა. რაც შეეხება განვითარებად ქვეყნებს, პირველი ათეულიდან ეს 6 ქვეყანა ევროპულია: ლიტვა, უნგრეთი, ლატვია, პოლონეთი, ხორვატია და რუმინეთი. აგერ როგორც ახლა თქვენ ამას ყველაფერს ხედავთ ჩვენს გრაფიკაზე. სოფლიო ეკონომიკური ფორუმი აღნიშნავს, რომ ქვეყნები განსაკუთრებულ სარგებელს იღებენ ევროკავშირის წევრობისგან, შედეგად იზრდება ქვეყნებში ცხოვრების დონე და მცირდება უთანასწორობა. რეიტინგზე, უпростоრად რეიტინგებზე დავიწყე საუბარი და მე მგონი დროა უკვე რომ ანა ლაპიაშვილი შემომიერთდეს. დილამშვიდობის ანა. როგორ კორელაციაში შეიძლება იყოს თითოეული ქვეყნის მონაცემი იმ რეიტინგიდან, რომელიც ახლა შენ გაგოცანი ბლუმბერგის კიდევ ერთ რეიტინგთან, მაგრამ ფაქტია, რომ ეკონომიკა დეპრესიულობაზეც მოქმედებს, მათ შორის მასშტაბურად და სრულად მთელი ქვეყნის მოსახლეობის. ბლუმბერგის ანალიტიკოსებმა მსოფლიოს 66 ქვეყნის ეკონომიკის ანალიზის შედეგად ყველაზე მეტად და ყველაზე ნაკლებად დეპრესიული ეკონომიკის მქონე ქვეყნების რეიტინგი შეადგინეს. ეკონომიკის რანჟირებისას ექსპერტებმა ორიენტირად ინფლაცია და მუშავრობა აიღეს. უკვე 4 წელია, უკვე მე-4 წელია, რაც ეკონომიკის ანტი-რეიტინგის სათავეში ვენესუელაა. ანუ ბოლო ადგილზე არიან, შეგვიძლია ასეც ვთქვათ. მეორე ადგილს კი სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა იკავებს. მესამეზე ამ შემთხვევაში არგენტინა მოხვდა. დეპრესიული ეკონომიკის ათეულში ასევე ეგვიპტე, საბერძნეთი, თურქეთი, უკრაინა, ესპანეთი, ბრაზილია და საუდის არაბეთი. მე მგონი უნდა გაგვიხარდეს, რომ აქ საქართველო არ არის. თუმცა ამავე ათეულში წინა წელთან შედარებით დადებითი დინამიკა აქვს ეგვიპტეს და უკრაინას. ყველაზე ნაკლებად დეპრესიულ ეკონომიკებად კი ექსპერტებმა რა თქმა უნდა ტაივანდი მიიჩნიეს. მას მოჰყვა სინგაპური, მესამეზე კი იაპონია და შვეიცარია არიან. ათეულში ასევე ტაივანი, ისრაელი, ისლანდია, ნორვეგია, სამხრეთ კორეა და მე-10 ადგილს დანია და ჰონგ-კონგი იკავებენ. არის კორელაციაში, დამიჯერე 100-ია. ამ რეიტინგში საკმაოდ მშვიდად გრძნობს თავს ევროპა, სადაც თავის მხრივ ჩვენ არამხოლოდ კრიმინალით ვიწონებთ, საამაყოც ბევრი გვაქვს და არამხოლოდ რაგბი. ქართველებს გულისხმობს ხადია. კომპანია Geoflower-მა გასულ წელს პროდუქციის რეალიზაცია 10%-ით გაზარდა. კომპანიამ კარგად გთხოვთ მომისმინოთ. 2017 წელს 800 ტონა ხილის ჭირი და სამკურნალო მცენარე დაამზადა, რომელიც ევროპაში გაყიდა. წლის ბოლომდე კიდევ 10%-იან ზრდას გეგმავთ. გასულ წელს 800 ტონა პროდუქცია ვაწარმოებთ, რისთვისაც 3500 ტონა ნედლეული გადავამუშავეთ. შარშან მნიშვნელოვნად გავფართოვდით. გავხსენით ახალი მიმღები პუნქტი და საკომუნიკაციო ცენტრი ონში, სადაც მოსახლეობისგან ყველა სახის ხილს და კენკრას ვიბარებთ. გასულ წელს ასევე ავამუშავეთ ახალი საწარმო ახალციხეში, სადაც ველური მცენარეების მიღება და გადამუშავება ხდება. ხილი, რომლისგანაც ჭირს ვამზადებთ, ორგანულია და ბიოსერტიფიცირებული. განუცხადა BMG-ს კომპანია Geoflower-ის დამფუძნებელმა გოჩა ძნელაძემ. Geoflower-ის ქარხანა ამბროლაურში 2000 წლიდან ფუნქციონირებს. კომპანია ISO სერტიფიკატის მფლობელია. მე დიდი პატივისცემით და განსაკუთრებული წარმატებები მინდა ვუსურვო კომპანიას და მის მესვეორებს, მის თითოეულ თანამშრომლებს. არისვენებს და რთულია მოისვენოს მისი დამფუძნებლის ხელში. ჩემთვის გამორჩეულმა კიდევ ერთმა რესურსოა. საუბარია You Georgian Info-ზე, რომელსაც ლიკა ბასილაია შავგულიძე და სხვა ნიჭიერთა გუნდი მართავს. კომპანია BPC, რომელიც ასკილისა და ალუბლის ეკოლოგიურად სუფთა წვენებს აწარმოებს, ინგლისურ კომპანია Itaqua Group-თან მოლაპარაკებებს გაზაფხულზე დაასრულებს. ქართულ ნატურალურ წვენებს ინგლისში სწორედ Itaqua Group-ი შეიტანს. BPC-ის მოლაპარაკებები ასევე აქვს ჰოლანდიურ კომპანიასთანაც, რომელსაც ნატურალური წვენების ნიმუშებს უახლოეს მომავალში მიაწვდის.
და ეს არ არის ყველაფერი ქართველების წარმატებებზე ევროპაში და განსაკუთრებით დაბერექსიდებულ ინგლისში. ორი ქართული კომპანია ინგლისში გასაგზავნად მატყლის მორიგ პარტიას ამზადებს. კომპანია ქართული მატყლის კომპანია, ესე ქვია ამ შეფასეს. მისი დამფუძნებელი ზაურ კულიევი პირველი იყო, ვინც მატყლი ევროპაში გაიტანა. იგი ამბობს, რომ ამჯერად 100 ტონაზე აქვს შეკვეთა დიდი ბრიტანეთიდან, თუმცა ნედლეული რომ იყოს, მეტის გაგზავნასაც შეძლებდა. ქართული მატყლის კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პოტენციური პარტნიორები ცოტა ხნის წინ გერმანიიდან და იტალიიდანაც დაუკავშირდნენ და თანამშრომლობის სურვილი გამოთქვეს. შეკვეთა ინგლისიდან მეორე ქართულ კომპანიასაც აქვს, ჯორჯიან ვულს უკაცრავად. მათ გასულ წელს ბრიტანეთში ერთი პარტია უკვე გაიტანეს, წელს 20 ტონაზე მეტი შეკვეთა აქვს და საჭირო რაოდენობის მატყლი საექსპორტოდ თებერვლის ბოლომდე უნდა შეაგროვოს. კომპანიის წარმომადგენელი გია ხადილაშვილი ამბობს, რომ ხარისხიანი სუფთა მატყლის შეგროვება ამ სეზონზე ჭირს, რადგან მთაში ჯერ თოვლია და ტრანსპორტირებაც გაძნელებული. ადგილობრივებისგან კომპანია კილოგრამ მატყლს 40-დან 60 თეთრად იბარებს. ინგლისელმა დამკვეთვა შესაწყიდი ფასი ჯორჯიან ვულსაც შეუმცირა, რისი მიზეზიც პროდუქციის ხარისხი გახდა. ჩვენ მოვიკითხეთ და იგი ბრძანებს, რომ ჩვენი მატყლის სქელი, ქართული მატყლის სქელი და უხეშია. ის უმეტესად ხალიჩებისთვის გამოიყენება, ამის გამო მისი გარეცხვა და დამუშავება არ შეგვიძლია და შესაბამისად მაღალ ფასსაც არ იხდიან. ზუსტად ეს განაცხადა You Georgia Infostan საუბრისას გია ხადილაშვილმა. მათთვის ვინც არ იცით, ან პერიოდულად ხსდებათ ხელი სხვადასხვა ევროპულ ფასეულობებზე, ევროკავშირის ქვეყნებში მატყლის როგორც ცხოველური წარმოშობის პროდუქტის შეტანას ევროკავშირის დირექტივა 152/2011-ის და შესაბამისი დირექტივა 97 არეგულირებს და საკმაოდ წარმატებით. ამასობაში საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელორუსი, მოლდოვა და უკრაინა მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად მატყლს არა, მაგრამ აი 27.19 მილიონ ევროს ნამდვილად მიიღებენ. პროგრამა მიკრო და მცირე საწარმოების, ასევე დაბალი შემოსავლების მქონე საოჯახო მეურნეობის ფინანსებზე წვდომას ითვალისწინებს. ცნობილია, რომ გამოყოფილი თანხა 6 ქვეყანაზე პროპორციულად გადანაწილდება, თუმცა აი როდის მიიღებენ ბენეფიციარები დახმარებას და რა კრიტერიუმები დაუწესდებათ მათ, ეს დეტალები რამდენიმე კვირაში გაირკვევა. მაგრამ მე მგონი ამასობაში რაღაცა გაარკვია ანალაპიაშვილმა, რომელიც ახლა კვლავ მეხიდება. პრინციპში კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც ევროპული ბაზრის ნაწილში ჩვენთვის საინტერესოა, ცხოველურ ნაწარმთან ერთად, ეს არის ევროპული ბაზრის ასათვისებლად თევზისა და თევზის ნაწარმი, რომელზეც ასევე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს და პრინციპში სტარტი გარკვეულწილად ავიღეთ კიდეც, თუმცა არა სრულფასოვნად და არა მთლად ისე, როგორც მატყლის ან თუნდაც სხვა ხილის შემთხვევაში. მეთევზეობის და აკვაკულტურის განვითარებაში FAO დაგვეხმარება, იმისათვის რომ კიდევ უფრო უკეთესი შედეგები გქონდეს, ამისთვის შეთანხმება იტალიაში შედგა და შედეგად სოფლის მეურნეობის მინისტრი გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის მოადგილესაც შეხვდა, სადაც მთავარი საკითხი სწორედ ეს იყო. ტექნიკური დახმარების პროექტი კი თავის მხრივ გულისხმობს მონაცემთა შეგროვების გაუმჯობესებას, წყალქვეშა რესურსების მდგრად გამოყენებას, სპეციალისტთა გადამზადებას, ასევე კონტროლისა და მონიტორინგის სისტემების დანერგვას, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი უნდა იყოს. შეხვედრაზე საუბარი კლიმატის ცვლილებებს შეეხოდა გარემოს დაცვის კუთხით FAO-სთან თანამშრომლობის საკითხებსაც. როგორც მინისტრმა ლევან დავითაშვილმა თქვა, შავ ზღვას უზარმაზარი პოტენციალი გააჩნია თევზჭერის და აკვაკულტურის კუთხით და იმედია, რომ ამ თანამშრომლობით ამ პოტენციალის გამოყენებას კიდევ უფრო უკეთ შევძლებთ. ინშალა. მას შემდეგ, რაც საფრანგეთის განათლების მინისტრი გამოვიდა ინიციატივით, რომ სკოლებში მობილური ტელეფონები და ტაბები აიგრძალოს, ხოლო BMG აცდილობს გაუშვა შანსი ხელიდან და თვალყური ადევნოს შეძლებს დაგვარად ამ ქვეყანასაც. მიუხედავად იმისა, რომ საფრანგეთში უმუშევრობის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია, ფრანგული კომპანიები დასასაქმებლად სასურველ კადრს ვერ პოულობენ. აღნიშნული შესახებ ინფორმაციას ბლუმბერგი ავრცელებს, ქვეყანაში დაახლოებით 3.5 მილიონი ადამიანი არის უმუშევარი და გასულ წელს 200.000-დან 330.000-მდე ვაკანსიის განაცხადი გამოხმაურების გარეშე დარჩა. აი ამას წერს საფრანგეთის ეროვნული დასაქმების სააგენტო. ასეთი სტატისტიკის მთავარ მიზეზად ადგილობრივ კომპანიებში გამოცხადებულ პოზიციებზე შესაფერისი კანდიდატების ნაკლებობას ასახელებენ. ეს პრობლემა არც საქართველოშია გადაჭრილი, ამაზე ცოტა მოგვიანებით საქმე ინდილის
მაყურებელი უფრო დაწვრილებით მიიღებს ინფორმაცია. მოდი იქამდე გადავხედოთ დღევანდელ სტუმრებს და თემებს, რომელიც შემდეგი 2 საათ ნახევრის განმავლობაში შეავსებს თქვენი საქმიანი დილის ეთერს. 19 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ ნუცა ქურიძე, ანა ვეცკო, როინ ლამპარაძე, თათია ჩაფიჩაძე და ივან მინდაძე, ბექა ბაციკაძე, სურა ბოქოლიშვილი და ვატო ნაცვლიშვილი, ელენე ჩომახიძე და ბილსის პარტნიორი ალექსანდრე ბოლქვაძე. რა თქმა უნდა, ემილ ავდალიანი ქართული ბიზნესის ისტორიებით. დილა საქმიანია TV პირველზე. 33 მომხრე და 5 მოწინააღმდეგე თბილისის საკრებულო 2018 წლის ბიუჯეტის პროექტში ცვლილებები შეიტანა. აჭარაში 2018-2019 წლებში 10 ახალი სასტუმროს გახსნა იგეგმება, შედეგად აჭარას 2039 დამატებითი სასტუმრო ოთახი შეემატება. თბილისთან ახლოს ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზე ვისკის საწარმო აშენდება, რომელიც შემოდგომაზე გაიხსნება. ანა, დარწმუნებული ვარ, შენ გექნება განსაკუთრებული ინფორმაცია თუ რა ხდებოდა თბილისის საკრებულოში. მithumetes ორშაბათი დილაა, საეთერო ნერვიულობს და სხვადასხვა ღილაკებს აჭერს აშკარად ხელს, მაგრამ რისთვის ვართ ჩვენ აქ? საიმისო, რომ ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბები დროულად და ხარისხიანად შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. რა თქმა უნდა, გასულ კვირასაც შევაჯამებთ, უქმეების ამბებიც არ გამოგრჩება და ყველა მნიშვნელოვანი ბიზნეს სიახლე ეხად მოიყრის თავს. პირველ ნაწილში არც მეორე ნაწილი უნდა გამოტოვოთ, იქამდე კი სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. დედაქალაქის საკრებულო 2018 წლის ბიუჯეტის პროექტში ცვლილებები შეიტანეს. ხდომაზე საკითხის მხარი 33 დეპუტატმა დაუჭირა, 5 კი წინააღმდეგი იყო. თბილისის 2018 წლის ბიუჯეტი, რომელიც 861 მილიონ ლარს შეადგენს, 897 მილიონ ლარამდე იზრდება. ზრდა გასული წლის ბოლოს გადაჭარბებულმა შემოსავლებმა და ეკონომიებმა განაპირობა, რომელიც ჯამში 35 მილიონ ლარს შეადგენდა. სახის ძირითადი ნაწილი საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას უნდა მეხმარდეს. დაგეგმილია ახალი 100 ავტობუსის შემოყვანა და როგორც მერის მოადგილემ განაცხადა ირაკლი ხმალაძემ, შემდგომ წლებში ავტოპარკი კიდევ უფრო მეტად უნდა განახლდეს. ამასთან 4 მილიონ 100,000 ლარით გაიზრდება საბავშვო ბაგა-ბაღების რეაბილიტაციისათვის განკუთვნილი თანხები. ირაკლი ხმალაძემ ასევე აღნიშნა, რომ რამდენიმე ბაღში ავარიული მდგომარეობის გამო ბავშვები სხვადასხვა ბაღში არიან გადანაწილებული და მათი რეაბილიტაცია მოხდება. ასევე 4 მილიონ ლარამდე გაიზრდება გამწვანების და მოვლა-პატრონობის ღონისძიებების დაფინანსება. მეტროსადგურების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით კი განმარტეს, რომ დაგეგმილი იყო 11 მეტროსადგურის რეაბილიტაცია, თუმცა ექსპერტიზის ჩატარების შედეგად 7 მეტროს სადგურში არჩევენ, შესაბამისად კი დაფინანსება 5 მილიონი ლარით შემცირდება. ეს თანხა 100 ახალი ავტობუსის შეძენასაც მოხმარდება, რომელიც დამატებას გულისხმობს. ასევე ირაკლი ხმალაძემ ისაუბრა, რომ განხორციელდება სხვადასხვა ცვლილება ბიუჯეტში. კორექტირების ერთ-ერთი მიზეზი კი, როგორც ის განმარტავს, მერის სტრუქტურებში მომხდარი რეორგანიზაცია, ახალი აიპების და შეფასებების შექმნა მათ შორის. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministris მოადგილე აზიის განვითარების ბანკის დირექტორს და ასევე აზიის ბანკის სათა ოფისის ენერგეტიკული დეპარტამენტის წარმომადგენლებს შეხვდა. ამ შეხვედრაზე მხარეებმა მიმდინარე წლის სექტემბერში დედაქალაქში აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით დაგეგმილი საინვესტიციო ენერგეტიკული ფორუმის მოსამზადებელი და საორგანიზაციო საკითხები განიხილეს. ამ ფორუმში მონაწილეობას ცენტრალური აზიის რეგიონული ეკონომიკური თანამშრომლობის წევრი ქვეყნები, ასევე სამთავრობო, საერთაშორისო და კერძო სექტორის წარმომადგენლები მიიღებენ. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ასევე სამინისტროსა და აზიის განვითარების ბანკს შორის დაგეგმილ ერთობლივ საომავლო პროექტებს, მათ შორის ენერგეტიკის მზის მოტივტივე სისტემების განვითარების და სხვა თანამედროვე მაღალტექნოლოგიური მოწყობილობების დანერგვასთან დაკავშირებულ საკითხებს.
გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრი კი ფერმერებს მოუწოდებს, რომ თხილის დაავადების თავიდან ასაცილებლად თებერვალ-მარტში აგროტექნიკური სამუშაოები აქტიურად განახორციელონ. ინფორმაცია თავად გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გაავრცელა და მათივე ცნობით ბოლო 3 წლის მონაცემით დასავლეთ საქართველოში თხილის მოსავლის შემცირების უმთავრესი მიზეზი არის გულის სიდამპლე, რაც განპირობებულია სოკოვანი და ბაქტერიული დაავადებებით, ასევე ინვაზიური მავნებლის აზიური ფაროსანას მოქმედებით. ფერმერთა ძალისხმევა უნდა წარიმართოს სწორედ ამ ფაქტორების გათვალისწინებით აღნიშნავს უწყება. აჭარაში 2018-19 წლებში 10 ახალი სასტუმროს გახსნა დაგეგმილი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით სასტუმროებს შორის არის Marriott, Tower Swiss Hotel, ასევე Meriden International Hotels and Resorts, Pullman Hotels and Resorts, Wellness Resorts and Spa, ასევე Ramada Resorts, Metro Sky Tower და Twin Tower. სასტუმროების გახსნის შედეგად კი აჭარას 2039 სასტუმრო ოთახი შეემატება. 2017 წელს რეგიონში 4 ახალი სასტუმრო გახსნილი. 2018 წელს გროზნოსა და თბილისის შორის პირდაპირი ავიარეისები დაინიშნება. ამის შესახებ TASS გროზნოს აეროპორტის გენერალურმა დირექტორმა მიაწოდა ინფორმაცია. 2018-ში გროზნოსა და თბილისის შორის პირდაპირი ავიარეისები იქნება, საერთოდ აპრილიდან ახალი მარშრუტების შემოყვანას გეგმავთ, მათ შორის დუბაისა და ამანის მიმართულებით აღნიშნავს ის და ამბობს, რომ იგეგმება სოჭის, დონის, როსტოვისა და სიმფეროპოლის მიმართულებით ახალი პირდაპირი რეისების დანიშვნაც. მცხეთის კინოთეატრის შენობა კი არქეოლოგიურ მუზეუმად გადაკეთდება. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი მსოფლიო ბანკის რეგიონული განვითარების მესამე პროექტის ფარგლებში ახორციელებს. სამშენებლო სამუშაოები წელს დაიწყო და მისი ღირებულება 2019 წლის ზაფხულში იგეგმება. პროექტის მიხედვით კი შენარჩუნდება არსებული შენობის სამხრეთი ფასადი, მიმდებარე კიბეები, ორივე პანდუსი და სკვერში მდებარე შადრევანი. სამშენებლო სამუშაოებს კომპანია Java ახორციელებს. ჯამური ღირებულება 8.688.328 ლარია. შენობა მცხეთის ცენტრში სამთავროს მონასტრის მიმდებარედ მდებარეობს. ორსართულიანი ნაგებობა კი არაგვის კარიბჭის არქეოლოგიურ ძეგლზე აშენებული გასული საუკუნის 70-იან წლებში და შუა საუკუნეების ძეგლს წარმოადგენს. თბილისთან ახლოს ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზე ვისკის საწარმო აშენდება, რომელიც შემოდგომაზე გაიხსნება. ეს BMG-ის სასკანელიზმების დამფუძნებელმა ჯიმშირ ჩხაიძემ განუცხადა. ის განმარტავს, რომ საწარმოში პირველ ეტაპზე 5 მილიონი ლარის ინვესტიციას დებენ, რაც საბოლოო ჯამში 30 მილიონ ლარამდე გაიზრდება. თანამედროვე სტანდარტების ქარხანა საუკეთესო ევროპული დანადგარებით აღიჭურება, განმარტავს ის და ამბობს, რომ დიდი ნაწილის შეძენა უკვე გერმანიაში იგეგმება. შესაძლებელი იქნება როგორც ალაოს გაღვივება, ისე ვისკის დისტილაცია. კომპანიის გათვლებით საწარმოს წელიწადში დაახლოებით 1500 ტონა ალაოს გადამუშავების შესაძლებლობა ექნება. ნედლეულის ძირითადი ნაწილი კი ადგილობრივი წარმოების მარცვლეული უნდა იყოს. Bloomberg-მა ერთ-ერთ ქართულ მაინერზე დაწერა საკმაოდ ვრცელი სტატია. გამოცემის ინფორმაციით, ვახტანგ გოგოხია ხელს ალტერნატიული ენერგიების დახმარებით მაინინგის განვითარებას უწყობს. იმისთვის, რომ კონკურენცია გავუწიოთ კრიპტოვალუტის მდიდარ მომპოვებლებს, საჭიროა საქართველოში აშენდეს შედარებით იაფი გარემოს დაცვისკენ მიმართული და მდგრადი მაინინგ სადგურები, ამბობს Bloomberg-თან გოგოხია. გამოცემა წერს, რომ მის გეგმებში ქარის და მზის ენერგიის მიღებაც არის სააგენტოს მზის პანელებითა და ქარის ტურბინებით გამომუშავებულ ელექტროენერგიას მაინინგის მომავალს უწოდებს. სტატიაში ასევე ნახსენებია ბითური ჯგუფი, როგორც კრიპტოვალუტის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მომპოვებელი კომპანია. Bloomberg-ს Forbes-მა ქართულმა გამომცემლობამ და საქმიანმა დილმა დიდი ხნის წინ დაასწროს. Just Capital-ზე დაყრდნობით კი კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გოლდება, რომელიც Forbes Georgia მოამზადა. ქართული გამომცემლობა სოციალური, კულტურული და ეკოლოგიური პასუხისმგებლობის მქონე 100 კომპანიის რეიტინგს აქვეყნებს ამჯერად. რასელიან მომხმარებლები ამა თუ იმ ბიზნესისაგან ეს კითხვა ყოველი კომპანიის მთავარ საზრუნავს წარმოადგენს. Just Capital-მა სწორედ ამ კითხვაზე დაყრდნობით გამოკითხა დაახლოებით 72,000 ამერიკელი და 877
მეთერთმეტე უმსხვილესი საჯარო კომპანია, რომელთა მოლოდინების მიხედვითაც გაიყო 7 საზომი ერთეული. თუ რომელი კომპანიები მოხვდნენ რეიტინგში და რა საზომი ერთეულები გახდა მათთვის დომინანტური, ამ თემით უკვე ანუკა ჯოხაძე დაინტერესდა და ის საქმიანი დიდის ეთერში გვერდება. ანუკა, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, ანა, მოგესალმებით თქვენ და რა თქმა უნდა მივესალმებით ჩვენს მაყურებელსაც, რომლებსაც Forbes-ის საქმიანი ინფორმაციებით ყოველთვის ანებიურებს. რაც შეეხება Just Capital-ის რეიტინგს, მაშინ ისეთი საზომი ერთეულები გამოიყო, როგორიცაა სამუშაო ძალისადმი მოპყრობა, კომუნები, პროდუქტები, მომხმარებლები, მენეჯმენტი, ეკოლოგია და სამუშაო ადგილები. ამერიკელების დაახლოებით 84%-ისთვის მნიშვნელოვანია სამუშაო ადგილებზე სამართლიანი ანაზღაურება, არადისკრიმინაციული გარემო და უსაფრთხოება. სწორედ ამ ახასიათებლების მიხედვით პირველ ადგილს კომპიუტერული კომპანია Nvidia იკავებს. რაც შეეხება დეტალებს, კომპანია $30,000-მდე სტუდენტურ სესხებს ფარავს, ხოლო ახალ ბედადედებს 22 კვირიან შვებულებაშიც უშვებს. ამ ყველაფერს კი საგანგებო თანამშრომლებისთვის შექმნილი ფასდაკლებები და აქციები ემატება. შენ ანუკი როგორც აღნიშნე დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ერთ-ერთ საზომ ერთეულად Just Capital-მა კომუნები აირჩია. მე მაინც ესეთი რამ მაინტერესებს, ხო კითხულობ ამას დამატებით კიდევ და რამდენად მნიშვნელოვანი იყო მოსახლეობისთვის ეს მახასიათებელი და ვინ აღმოჩნდა ლიდერი? დიახ, გიორგი, გამოკითხულთა დაახლოებით 80%-ისთვის მნიშვნელოვანია ამა თუ იმ კომპანიის ურთიერთობა კომუნებთან. შესაბამისად, Just Capital-მა ამ შემთხვევაში 100 კომპანიას შორის ლიდერად Intel-ი დაასახელა, რომელმაც თავისი 106 თანამშრომლისთვის მოხალისეობრივი აქტივობის წასახალისებლად დანამატები დააწესა. შესაბამისად, რიცხვები ნამდვილად შთამბეჭდავი აღმოჩნდა. დაქირავებულთა 38% მოხალისეობრივ საქმიანობებში აქტიურად ჩაერთო. მათი რიცხვი კი წლიდან წლამდე იზრდება. მსოფლიოს წამყვანი კომპანიები ყოველდღიურად მუშაობენ, რათა მათმა პროდუქციამ ბაზარზე კონკურენტული უპირატესობაც მოიპოვოს. კომპანია Texas Instrumentalsმა მოახერხა თავისი პროდუქცია მომხმარებლისთვის ყოველდღიურ საჭიროებასთან ერთად ინოვაციურიც გაეხადა. კომპანიას შექმნილი აქვს დაახლოებით 44,000 პატენტი, რომლებიც მომხმარებლებში ყოველჯერზე სულ უფრო მეტ ინტერესს იწვევს. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ასევე დასაქმება. ამ შემთხვევაში რომელი კომპანიაა ლიდერი? ანა, ჩვენ და გასაკვირად ყველაზე მეტი სამუშაო ადგილი გამოკითხულთა აზრით Amazon-მა შექმნა. 2011-16 წლებში Amazon-მა დაქირავებულთა რიცხვი გააექვსა, მაგრამ დასაქმებულთა რიცხვმა ამ შემთხვევაში 180,000 მიაღწია, ხოლო 2018 წელს დამატებით კიდევ 100,000 ადამიანის დასაქმებას გეგმავს. მსოფლიოს მძლავრი კომპანიებისთვის, რაც დრო გადის, ეკოლოგიური აქტივობები სულ უფრო მნიშვნელოვანი ხდება. შესაბამისად, მოსახლეობა ამა თუ იმ კომპანიის გარემოს დაცვით აქტივობებს ყურადღებას სულ უფრო მეტად აქცევს. საკონსულტაციო კომპანია Accenture კი პირველი აღმოჩნდა, რომელმაც 2006 წლის შემდეგ ენერგოეფექტიანი ოფისებით, ვირტუალური შეხვედრების სასარგებლოდ საჰაერო მგზავრობის შეზღუდით კომპანიის მიერ ნახშირორჟანგით დაბინძურება 47%-ით შეამცირა. ასევე საინტერესო აღმოჩნდა ისიც, რომ 2016 წელს მან დაახლოებით 76,000 ძველი კომპიუტერის 99% გადაამუშავა და ის ნაგავს საყრელებს აარიდა. ნახე, ანუკა. კომპანიის მენეჯმენტი ქმნის პროდუქტს, რითაც ცდილობს მომხმარებლები მოიზიდოს. ყველამ გაიგო, გასაგებია. მაგრამ შენ როგორც მანამდე გითხარი, Just Capital-მა ეს ორი, ასე ვთქვათ, ჭიდროდ დაკავშირებული ერთეული ცალკე საზომ ერთეულებად დაყო და აი ამ შემთხვევაში არის საინტერესო რომელი კომპანიები გამოიკვეთა. დიახ, გიორგი, სწორად შენიშნე, Just Capital-მა კომპანიის მენეჯმენტისა და მომხმარებლების მჭიდრო კავშირის მიუხედავად ორივე პოზიციაზე სხვადასხვა კომპანიები გაიყვანა. ისეთ საზომერთეულში, როგორიცაა მენეჯმენტი და მეწილეები, კომპანია Microsoft-ი დაასახელა. მას შემდეგ, რაც Microsoft-ის მენეჯმენტში ცვლილება მოხდა, კომპანიის აქციების ფასი გაორმაგდა. კომპანია კვლავაც ინოვაციის გზას ადგას, მისი cloud ბიზნესი მეტად წარმატებულია და პერსპექტიულადაც გამოიყენება. მის მიერ LinkedIn-ში გადახდილია $26,200,000. ამის ფონზე მომხმარებლების მიმართ საუკეთესო მიდგომით კომპანია Teradata გამოირჩევა. Teradata-ს კლიენტები eBay და Hertz არიან. კომპანიის ცხელი ხაზები ღია 24 საათის განმავლობაში. წელიწადში 365 დღე, ხოლო მისი სპეციალისტები საიტზე 2 საათის განმავლობაში ხელმისაწვდომები არიან. ამავე რეიტინგში მთლიანობაში 100 კომპანია მოხვდა. მე კი მხოლოდ ერთ სიტყვი კიდევ უფრო მეტი საქმიანი ინფორმაციისთვის და რეიტინგებისთვის აუცილებლად იკითხეთ გამოცემა Forbes-ი. მადლობა ნუკას. დარწმუნებული რომ არც თავად მეგვაკლებს ბევრ ძალიან საინტერესო ამბავს იმისათვის რომ ქართული Forbes-ის გამოცემებისგან ბევრი ინფორმაცია სატელევიზიო ეთერებიდანაც მივიღოთ. აქ ხალხი საქმიანი დიდის ეთერში თუ არის რომ სავალუტო მიმოხილვა მოვისმინოთ, რომელსაც გიორგი წარმოგვიდგენს.
მოკლედ გასული კვირა დოლარმა გამყარებით დახურა. ეროვნულმა ვალუტამ დოლართან პოზიციები დათმო და დოლარის ფასი დღეს 2 ლარი და 46 თეთრი გახლავთ, ჩემო ბატონო, ცვლილება თითქმის 9 თეთრი იყო, თითქმის 1 თეთრით გამყარდა ევროს და 3 ლარი და 7 თეთრია, ლირა 65 თეთრია. ფუნტ სტერლინგის შესაძლებლად კვლავ 3 ლარი და 47 თეთრი დაგჭირდება. საქართველოში გადმორიცხული თანხები 2018 წლის იანვარში 2017 წლის იანვართან შედარებით 26 მილიონი დოლარით, ანუ ეს არის 31%-იანი მატება არის გაზრდილი. იანვარში სულ 110 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც იანვრისთვის რეკორდული მაჩვენებელია. არასდროს იანვარში საქართველოში 110 მილიონი და მეტი თანხა არ გადმორიცხულა. იანვარში საქართველოსთან საზღვარგარეთ 15 მილიონი დოლარი გადაირიცხა, რაც სხვათა შორის ასევე დაახლოებით 1,900,000, 1,600,000 დოლარით მეტია 2017 წლის იანვრის მაჩვენებელზე. საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილების ზრდა მნიშვნელოვანწილად ისრაელიდან, რუსეთიდან, შეერთებული შტატებიდან და თურქეთის, საბერძნეთი და იტალიის ჩამორიცხვების ზრდა განაპირობებს. მოკლედ აქაც მატებაა. ამასობაში BGO ჯგუფის შემოსავლები 2017 წელს 23.7%-ით გაიზარდა და 1,100 მილიონი შეადგინა. ჯგუფმა გასული წელი 463 მილიონიანი მოგებით დაასრულა. მოგებამ ერთ აქციაზე 11.9%-ით გაიზარდა და 11 ლარი და 61 თეთრი შეადგინა. რეკორდული მოგებით დაასრულა წელი. ჯგუფში შემოვალმა საბანკო ბიზნესმა აქციური მოგება 369 მილიონი ლარია და ეს არის 25%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ასევე მინდა მოგითხროთ ჯგუფის კომპანია კიდევ ერთი M-კვადრატის გაყიდვების ზრდაზე. იგი აღნიშნავს, რომ M-კვადრატის ისტორიაში გაყიდვების მაჩვენებელი 2017 წელს იყო გამორჩეული და საუკეთესო. წლის მეოთხე კვარტალში კომპანიამ 165 ბინა გაყიდა და გაყიდვების ღირებულება კი ჯამურად 14.9 მილიონი დოლარი შეადგინა. ჯამში გასულ წელს M-კვადრატმა 629 ბინა გაყიდა. საერთო ღირებულებით 49.100.000 დოლარი და კომპანიის მოგება 23 მილიონ 700.000 ლარი გახლავთ. ხო, ჩვენ ამ ჯგუფში შემოვალი Georgia Global Utility შემოსავალი წლიურად 6.1%-ით გაიზარდა და 130 მილიონი ლარი შეადგინა. გაზრდილი არის თელეანიმელი შემოსავლები 102%-ით, საინვესტიციო ჯგუფი BGO მიმდინარე წელს ფუნქციონირებას უკვე 2 დამოუკიდებელი კომპანიის სახით გააგრძელებს. ერთი კომპანია საბანკო მიმართულებას მიხედავს, ანუ Bank of Georgia Group-ი, ხოლო მეორე საინვესტიციო ბიზნეს სისტემაზე, რომელსაც ირაკლი გილაური ჩაუდგება სათავეში, საუბარია Georgia Capital-ზე. BGO-ს დირექტორთა საბჭოს გადაწყვეტილებით საქართველოს კაპიტალის წილი, ანუ Georgia Capital-ის წილი საქართველოს ბანკის ჯგუფში პროცესის დასრულების შემდეგ 19.9% იქნება და საქართველოს კაპიტალი მოიცავს 57%-იან წილს საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფში, 100%-იან წილს კომპანია Georgia Global Utility-ში, 100%-ს კომპანია M-კვადრატში, 76%-იან წილს თელეანველში და იგი ასევე ფლობს 100%-იან წილს კომპანია ალდაკში და 19.9% საქართველოს ბანკის ჯგუფში, ანუ თავად საქართველოს ბანკში და ეს წილი საქართველოს ბანკში იქნება საინვესტიციო და საბანკო ბიზნესის გაყოფის შემდეგ დაფიქსირებული. გამიგრძელდა ვალუტის პროგნოზი. მოდი მოусმინოთ ანა ლაპიაშვილს, მას განახლებული ინფორმაცია აქვს გარემოს ეროვნული სააგენტოდან ამინდის პროგნოზის შესახებ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. ზოგან მცირე წვიმა, მაღალმთაში კი თოვლი. ზოგიერთ რაიონში იქროლებს დასავლეთის ქარი. სოხუმში იქნება უმეტესად უნალექო დღე და 12 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ბათუმშიც 12 გრადუსია მოსალოდნელი, ის როგორც ქობულეთში, მაგრამ ორივე შემთხვევაში წვიმა ან ავარაუდები. ფოთში 11 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმას ვარაუდობენ. ქუთაისში კი 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც იწვიმებს. ზუგდიდში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და აქაც 10 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში კი მცირე წვიმასთან ერთად მაქსიმალური ტემპერატურა იქნება
12 გრადუსი. ონში იწვიმებს და 6 გრადუსი იქნება, გორში დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და 8 გრადუსი, დღის განმავლობაში ცხინვალში უნალიქოთ ჩაევის ზღვა და 7 გრადუსი იქნება, ბარნეულში დილით იწვიმებს და შემდეგ უკვე გამოიდარებს, თუმცა დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 9 გრადუსს მიაღწევს. რუსთავში იქნება 9 გრადუსი, ასევე ახალციხეში კი თოვლჭყაპია ნავარაუდავი, ისიც დილის საათებში და 7 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ბორჯომში უნალიქოთ ჩაევის ზღვა და 8 გრადუსი იქნება. ბაკურიანში 3 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში კი მხოლოდ 4-ს. სტეფანწმიდაში შესაძლოა იყოს თოვლი და 3 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. თელავში დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმა მოსალოდნელი და 9 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, დილით შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და მაქსიმუმ 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. მადლობა ანას, ველით მას უკვე წამყვანების ძირითად ლოკაციაზე. ჩვენ ახლა გავალთ ძალიან საინტერესო ბლოგზე. ჩვენი გადაცემის ეს სარეკლამო ბლოკია, რომელიც TV პირველს ძალიან სჭირდება. და გარდა ამისა უკვე ვიწყებთ მასპინძლობას დაანონსებული სტუმრებისა. სულ რამდენიმე წუთში საგანმანათლებლო სააგენტო UK Bridge და მისი საკმაოდ მნიშვნელოვანი აქტივობები დაგველოდეთ. სულ რამდენიმე წუთში ვაგრძელებთ სტუმრიანობას. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. Axis-ი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ბინიში და სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა Axis-ში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე Axis.gi. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ რომ მოგიყვეთ, ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? ტკბილი ზღაპარი გინდა. წითელ ქუდა? ყველაზე ტკბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. ლუკოილი უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი სისწრაფის ფორმულა. შეიძლება ამბობენ, რომ ყვავილი ყველა ქალს არ უყვარს, მაგრამ როდესაც ჩუქნი ამელის თაიგულს, ურთიერთობა განსაკუთრებული ხდება. ყვავილების მაღაზია ამელი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუკლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. BMG წარმოგიდგენთ.
სფეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილი მორიგი კვლევა და გასათვალისწინებელი საკითხები ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში მაია მათეშვილი, საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი და ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მთავრობასა და კერძო სექტორს შორის პირდაპირ შეთანხმებების დადების ლიმიტირებას ითხოვს. რას მოიცავს კანონი და როგორია ფონდის რეკომენდაცია? რა დაშვებებს დაუტოვებს ფონდის პროგრამა ენერგეტიკულ პროექტებს? ნინო კვინტრაძის ინტერვიუ ფრანსუა პეჩოსთან ექსკლუზიურად საქმის კურსისთვის. აქვთ თუ არა საფინანსო ინსტიტუტებს უფლება თქვენი სესხის შესახებ ინფორმაცია მესამე პირებს მიაწოდონ. პერსონალური მონაცემების დარღვევების შემთხვევები და რეგულაციები ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიების მიმართ, რომლებიც ფაქტობრივად არ არსებობს. დეტალებით საქმის კურსი. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვეხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. თებერვალს საგანმანათლებლო სააგენტო UK Bridge რუმსში უკვე მერვედ განათლების საერთაშორისო გამოფენა 2018-ს უმასპინძლებს. გამოფენა ქართულ მოსწავლეებს, სტუდენტებს და მათ მშობლებს საშუალებას მისცემს პირადად შეხვდრა სკოლების და უნივერსიტეტების წარმომადგენლებს და გაიცნონ შეთავაზებულ სასწავლო პროგრამებსა თუ კურსებს. საინტერესო შეთავაზებები ელოდებათ დაინტერესებულ ადამიანებს და უფრო კონკრეტულად რა სიახლეებს შესთავაზებს ორგანიზატორი უკვე 10 წლის იუბილეი UK Bridge-ის სტუმრებს. ამაზე ჩვენი სტუმრები გვეტყვიან, რომლებიც საქმე ენდილი სტუდიაში არიან. ნუცა ქურიძეს UK Bridge-ის თანადამფუძნებელს და ანა ვეცკოს მასპინძლობთ ასევე UK Bridge-ის თანადამფუძნებელ სტუდიაში. დილამშვიდობის. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. მოდ 24-ით დავიწყოთ პირდაპირ და საიუბილეო თარიღის მნიშვნელობას ცოტა მერე გადავა. იუბილე, რომელიც გითხოთ მინდა და კარგი არის. დაგასწარი. კარგი, გისმენთ. 24-ში რა ელოდებათ, ვის შეუძლია მოვიდეს და რამდენ შესაძლებელი არის ერთ დღეში ერთ ოთახში გადაწყვეტილების მიღება და მით უმეტეს დაგეგმვა იმის, რა სასწავლო კურსი შეგვიძლია ავერჩიოთ.
გადაწყვეტილების მიღება ერთ დღეში და ერთ ოთახში არ იქნება აუცილებელი ნამდვილად, თუმცა ნამდვილად ხდება ხოლმე ასე, მოდიან ძირითადად საზაფხულო სკოლებზე არის ხოლმე შედარებით ადვილი გადაწყვეტილების მიღება, მოდიან ბავშვები მშობლებთან ერთად და იქ რაღაცის მიხედვით უცბად ძალიან მოიწონებენ ხოლმე ამ საზაფხულო კურსს, თქვა. დავაზუსტებ, ჩვენთან ბავშვები ზოგადად ძალიან ზოგადი განსაზღვრება რა ასაკის მოსწავლეებია საუბარი. როგორ არის ზოგადად საზაფხულო სკოლაში ბავშვია 7-8 წლიდანაც კი წავიდეს, თუმცა ქართველი დედები შვებენ, აი ყველაზე პატარა ყოლი ალბათ 10 წლის. კი, რა თქმა უნდა. 10 წლიდან ყოლია ნამდვილად საზაფხულო სკოლაში ბავშვი, მაგრამ აი ძირითადი ყველაზე პოპულარული ასაკია, სადღაც 11-დან 15-16 წლამდე, აი ესეთ ასაკში უშვებენ. ჩვენი მშობლები ბავშვებს საზაფხულო. რა შეთავაზებები არსებობს, რა ალტერნატივები არსებობს, რა შეუძლია რომ მშობელმა თქვა წინასწარ განსაზღვროს რომ ჩამოყალიბდეს და შემდეგ უკვე კონკრეტული მაგალითებიდან გააკეთოს არჩევანი, თუნდაც იმ კონკრეტულ შეხვედრაზე ან ცოტა მოგვიანებით. საზაფხულო სკოლების დიდი არჩევანი იქნება წელს ჩვენს გამოფენაზე ქვეყნების მიხედვით ევროპა, ამერიკა, ევროპაში ინგლისურენოვანი ეს არის დიდი ბრიტანეთი და მალტა. რაც თქმა უნდა, მშობლები მოდიან, არჩევენ ადგილმდებარეობის მიხედვით, აქტივობების მიხედვით. კურსი და ინგლისური შემსწავლელი პროგრამა ყველგან ძალიან მაღალი ხარისხის და კარგია, მაგრამ არიან ბავშვები, რომლებსაც სურთ და მშობლები რაღაც განსაკუთრებული, თქვა სპორტით არიან დაკავებული ან რაღაც ხელოვნების დარგში განსაკუთრებული პროგრამა აინტერესებთ. ამის მიხედვით ხდება საზაფხულო სკოლების შერჩევა. ანუ მორგებადია. სიტყვაზე ვამბობ, მე მოვდივარ ჩემ შულთან ერთად და თუ მას აქვს რაღაცა სპორტული მისწრაფებები ან რაღაც არ მინდა რომ ძალიან მინდა, მაგრამ ტექნოკრატიული მიმართულებით წავიდეს და ჰუმანიტარულზე გააკეთოს აქცენტი, მე რო თქვენთან მოვიდე, UK Bridge მოარგებს მას. ზუსტად ესე ძალიან საინტერესო კურსები არის, აი კომპიუტერული ტექნოლოგიების საზაფხულო სკოლა, ინგლისურს პლუს კომპიუტერული ტექნოლოგია, ინგლისურს პლუს ხელოვნება და დიზაინი, ინგლისურს პლუს ფეხბურთის, სპორტის ნებისმიერი სახეობა. ძალიან დიდია. სულ რამდენი სკოლა და სულ რამდენი ქვეყანაა ჯამში? ჯამში ბევრი ქვეყანა, ევროპიდან რამოდენიმე, ევროპული ქვეყნები რამოდენიმე, ამერიკა არის, ჯამში არის 17 სასწავლებელი, აქედან არის 7 უნივერსიტეტი, საკმაოდ მაღალი დონის და 10 საზაფხულო სკოლა, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს საზაფხულო სკოლები არ არის მხოლოდ ბავშვებისთვის, ასევე არის კურსები 17+ მოზარდებისთვის, დასრულებისთვის, როგორც მოგახსენებთ, სწავლას ასაკი არ აქვს, ამიტომ ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის არის ინგლისური ენის შემსწავლელი კურსები. შესაბამისად, ერთსა და იმავე სკოლა შეუძლია სხვადასხვა ვადიანი კურსების შეთავაზება, ესეც არჩევითია თუ კონკრეტულად არის, თქვა, არჩევითია, ну, ძირითადად ბავშვები 2-დან 3 და მაქსიმუმ 4 კვირით მიემგზავრებიან ზაფხულში, როგორც წესი, თუმცა ეს სკოლები თავაზობენ მთელი წლის მანძილზე კურსებს, კურსები არის ისევე როგორც უბრალოდ ენის შემსწავლელი, ასევე პროფესიული კურსები ბავშვებისთვისაც და დასრულებისთვისაც. ვისაც თქვა შეზღუდული აქვს დრო და უნდა 3-4-5 კვირით გაემგზავროს და რაღაც პროფესიის მიხედვით გაიღრმავოს ცოდნა, ასეთი კურსებიც იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ ამ კითხვაზე პასუხი მე მგონი რომ ვიცი, მაგრამ მაინც ლიმიტირებულია იმ ბავშვების რაოდენობა, ვისაც შეუძლია საქართველოსთან ამ პროგრამის ფარგლებში რომ წავიდნენ სასწავლო კურსებზე, თუ ამ სკოლებს აქვთ კარი ღია ძალიან ბევრი ადამიანი. იცით როგორ არის კარი ღია ყველასთვის, იქიდან გამომდინარე, რადგან საქართველოს პატარა ქვეყანა, ანუ იქ გამორიცხულად თქვა ჩავიდეს იმდენი ქართველი ბავშვი, რომ თქვა შეწუხდეს ის სკოლა, იმიტომ რომ აუცილებლად სკოლების ცდილობენ ბალანსი დაიჭირონ ნაციონალობის მიხედვით. მაგრამ ნუ ქართველებს ეს არ გვეხება, იმიტომ რომ ისედაც ცოტანი ვართ და ამიტომ პირიქით უხარიათ ხოლმე ჩვენი ბავშვების სტუმრობა. გამორჩეული ადგილმდებარეობა მაინც დიდი ბრიტანეთია. დიდი ბრიტანეთში მიემგზავრება უმეტესობა, კი, და ამერიკაშიც. უმეტესობა დიდი ბრიტანეთში, ნუ რაღაც სიახლოვის გამოც ფრენა უფრო მარტივი არის და ამის გამო უფრო დიდ ბრიტანეთს ირჩევენ ბავშვებისთვის. ეს გულისხმობს კურსის არჩევის შემთხვევაში ეს მომსახურება, ანუ მათ შორის ფრენას, განთავსებას და ასე შემდეგ. აი დაინტერესებული მშობელი, რომელიც საქმიანდილას უყურებს, რა შეთავაზებას მიიღებს პაკეტურად, ამ შემთხვევაში თუ კი არჩევას გააკეთებს რომელიმე ერთ-ერთ სკოლაზე და რამდენად განსხვავდება თავად ეს პაკეტები სკოლებისგან, მათგან რამდენად არის თქვა განსხვავებული, გარდა იმისა, რომ შეიძლება საგანმანათლებლო ნაწილში სხვა საგანი იყოს ენის გარდა მათთვის მიწოდებული. პაკეტი
რა თქმა უნდა, არსებობს ბევრნაირი, თუმცა ჩვენთან მოსული სტუდენტი მიიღებს სრულ პაკეტს, რაც ნიშნავს, იქიდან დაწყებული ჩვენ აუცილებლად ვაკეთებთ შეთავაზებას სტუდენტის ინტერესიდან გამომდინარე, თქვა შევთავაზებთ 5-6 ვარიანტს, ну ეს არ უნდა იყოს რა თქმა უნდა 20 ვარიანტი რო არ დავაბნიოთ მომხმარებელი, 5-6 ვარიანტს ვურჩევთ, შემდეგ იქიდან კონკრეტულზე ვყალიბდებით და ამის შემდეგ სრულ მომსახურებას ვუწევთ, რაც მოიცავს უნივერსიტეტთან ურთიერთობას, იგზავნება საბუთები, შემდეგ იქიდან ჩამოდის საბუთები, ბილეთი, საცხოვრებელი და სტუდენტის იქ ყოფნისასაც ჩვენ ვართ პასუხისმგებელი, ასე ვთქვათ, სკოლისა და სტუდენტის ოჯახს შორის. თუ კი რამე ჭირდებათ, შუამავლის როლს ვასრულებთ. იქიდან გამომდინარე, თქვენ რამდენიმე ასაკი დაასახელეთ, ალბათ 12 და 16 წლის მოსწავლეებს სხვადასხვა ენობრივი, ვთქვათ, შესაძლებლობები აქვს, სხვადასხვა დონეზე იციან, მათ შორის ინგლისური. ამ ნაწილში რამე შეზღუდვა თუ არსებობს, ანუ როგორ უნდა იცოდეს, რა დონეზე უნდა იცოდეს ინგლისური მოსწავლემ, ან მსურველმა ნებისმიერმა ზრდასრულმა თუ ახალგაზრდა, იმისათვის რომ ასეთ სკოლაში სკოლების დიდი არჩევანია, როგორც გითხარით, ჩასული ბავშვი წერს ტესტს, იმის მიხედვით თუ როგორ იცის ინგლისური, შესაბამის ჯგუფში ნაწილდება. ეს ეხება როგორც 12 წლის ასაკის ბავშვს, ასევე 18+ ზევით დასრულ ადამიანს. გადანაწილება ხდება ჯგუფების მიხედვით, როგორც მოგახსენებათ, ინგლისურ ენაში სხვადასხვა დონეები არსებობს და ამის შემდეგ მოხდებათ მისი დონის შესაბამის ჯგუფში. ერთი კვირის შემდეგ ხდება ტესტირება, თუ ბავშვი გაზრდის ენის დონეს გადაიყვანენ უფრო მაღალ ჯგუფში და ესე ხდება 4 კვირის განმავლობაში ნელ-ნელა საფეხურებზე ასვლა. როცა 10 წლის UK Bridge რაც უკვე ისეთი საინტერესო პორტფოლიოა, იმიტომ რომ 10 წელი არ არის ცოტა და საგანმანათლებლო ცენტრისთვის მეტადრე სხვა ტიპის გამოწვევებია. ღონისძიებაზე, რომელსაც თქვენ აანონსებთ 24-ში, სწორად თქვი? 24-ში 18 საათზე. რა არის ის განსაკუთრებული, რაც საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ელის 10 წლის თავზე თქვენთან მოსულ მუდმივ თუ ახალ მომხმარებელს? დიახ, ეს 10 წელი საკმაოდ მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენთვის, რადგან ამ 10 წლის მანძილზე ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა სასწავლებლად ჩვენი დახმარებით და ძალიან ვამაყობთ ამით, ვამაყობთ ჩვენი გაგზავნილი ბავშვებით, მათი წარმატებით. ვეცადებთ, რომ წლევანდელი გამოფენა ყოფილიყო განსაკუთრებული და როგორც მოგახსენებათ, ჩვენი მომსახურება არის ფასიანი. ეს არის მათთვის, ვისაც აქვს შესაძლებლობა, რომ გადაიხადოს თანხა და ისწავლოს ამა თუ იმ სკოლაში. ამიტომ წელს ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ვათამაშებთ პრიზებს. ეს იქნება 3 პრიზი. პირველი პრიზი იქნება ინგლისური ენის შემსწავლელი კურსი თბილისში 4 თვიანი ლინგვალებენ სკოლაში. ეს იქნება ლონდონის მიმართულებით ბილეთი, Georgian Airways-მა როგორც იცით პირდაპირ რეისი დაგვიწესა და ძალიან გვიხარია და ეს ბილეთი იქნება გათამაშებული და მესამე მთავარი პრიზი იქნება ორკვირიანი საზაფხულო კურსი კემბრიჯში. ასე რომ მოსული ადამიანი ლატარიის სახით იქნება გათამაშება, დღის ბოლოს გავათამაშებთ და გამოვლინდება 3 გამარჯვება. ეს ადამიანები, რომლებიც 24-ში თქვენთან იქნებიან საღამოს 6 საათზე რუმში. თქვენ უკვე იცით რაოდენობა მოსვლელებს, ანუ აპლიკანტები წინასწარ არიან რეგისტრირებული, აი რა ფორმატია? რეგისტრაციას ვაკეთებთ ჩვენ Facebook გვერდზე დევს ლინკი, სადაც შევძლებთ შესვლა და რეგისტრაცია. აქ უკვე დარეგისტრირებულია 800-მდე ადამიანი, მაგრამ უფრო 6 საათზე, უფრო ესე რომ ვთქვათ, რომ 12-დან 6-მდე უნდა მოვიდნენ, დიახ, იმისთვის რომ დაესწრონ გამოფენას პირველ რიგში და შემდეგ მივიღოთ 6 საათზე არის თვითონ დაჯილდოება, კი 12-დან 6 საათზე. აი 3 პრიზი ხო, ნუცა რას გამოხდება? დიახ, 3 პრიზის გამოვლინება მოხდება 6 საათზე, თვითონ პრიზის გამოვლინება ლატარიის სისტემა მეტის ტრაფიკს უმზე აიტანს, კი, მაგრამ მაგარია, ხო? პრობლემის პრობლემა არ არა, რა სამოვანო. არა, მაგრამ მნიშვნელოვანია. და მოკლედ მთელი დღე იქნება ეს და ლატარიის სისტემით მოხდება შემდეგ შემთხვევით სურველი, ვისაც ექნება სურვილი რომ ამოიღოს ეს გამარჯვებული ბილეთი. ამ შემთხვევაში უკვე გადაწყვეტილება ქონდეს მიღებული კურსის შეძენაზე, ამ ღონისძიებაზე დამსწრე ადამიანსაც შეიძლება ნებისმიერ შემთხვევაში რომ ამ ლატარიაში ჩაერთოს. აუცილებლად, კი, ანუ ლატარიაში ჩართვისთვის აუცილებელია გამოფენაზე მოსვლა, სხვანაირად ლატარიაში ვერ ჩაერთვით. კურსის შეძენა რო გინდა რომ იხვალ და რომ მოიგო.
მიდიან. ზუსტად მაგისტრის არის გათვლილი ეს გათამაშება რამდენი ადამიანი ყავთ გაგზავნილი ამ 10 წლის განმავლობაში თუ გაქვთ რიცხვები? 3500 სტუდენტი ყავს. Review-ები ალბათ ახან 10 წლის თავზე. იცით რა, review-ები გვაქვს კარგი, ნამდვილად. ეხლა წელს გავაკეთეთ კატალოგი, ძალიან გვინდოდა რომ შეგვეჯამებინათ მთელი ჩვენი ეს 10 წელი. და რაღაც ძალიან სასიამოვნო იყო ჩვენ დავკავშირდით ჩვენ ბევრ ძალიან 2008 წლიდან მოყოლებული სტუდენტებს და მათ ვთხოვეთ დაეწერათ თქვათ როგორი გამოცდილება ქონდათ ჩვენთან ურთიერთობის და ასევე თვითონ კურსზე რაზეც იყვნენ და ძალიან სასიამოვნო გამოხმაურება მივიღეთ რაც იქნება ჩვენ კატალოგში ეს კატალოგის პრეზენტაციაც მოხდება გამოფენის დროს UK Bridge-ის კომერციული თემის მიღმა მაინტერესებს კურსდამთავრებული რა ტიპ ცოტა გვერდზე გადავდოთ ერთი წამით უკაცრავად ამისთვის ეს არის სერტიფიკატი აი რა ტიპის დამადასტურებელ ვალიდაციას ან საბუთს თუ რას ქვია იღებს რომელიც და თავარი ნუცა რაში ადგება მას შემდეგ აღნიშნული გულისხმობ რაიმე ტიპის შემდგომ საგანმანათლებლო სულებში აი როგორც ანამ აღნიშნა ჩვენ აი ამ 10 წლის მანძილზე რომ გადავხედეთ ჩვენს გაგზავნილ ბავშვებს ძალიან საინტერესო სტატისტიკაა რადგან ყოლია სტუდენტები ძალიან ბევრი რომელიც წასულა საზაფხულო სკოლაში ისე მოწონებია იქაური გარემო რომ შემდეგ წასულა სკოლა პანსიონში სკოლაში და გააკეთა ეგ სკოლის ბოლო 4 ან ბოლო 2 წელი შემდეგ ჩააბარა უნივერსიტეტში და ან მაგისტრატურაში გააგრძელა ან დაბრუნდა და აქ დაიწყო თავის საქმიანობა აი სწორედ ესეთი წარმატებული სტუდენტები რომლებმაც თავის საქმიანობა დაიწყეს იქ მიღებული ცოდნა გამოიყენეს და იყენებენ ახლა ზოგი დარჩა რაღაც პერიოდით რომ უფრო კარგი სამუშაო გამოცდილება მიიღოს თავის სფეროში და შემდეგ დაბრუნდეს საქართველოში. აი ამ ტიპის სტუდენტები ყავს. ჩვენი წარმატების ასე ვთქვათ გამსაზღვრელი შეიძლება ისიც იყოს რომ აი ეს კლიენტები ყოველთვის ჩვენთან ბრუნდებოდნენ წლების მანძილზე. ასევე ჩვენთან მოდიან მათი დები და ძმები, ასე რომ აი ესეც რაღაც ჩვენი წარმატების ერთ-ერთი წარმატების საწინდარი. წარმატებები ალბათ თქვენ ისით. დიდი მადლობა. იგივე წარმატებებს გისურვებთ თქვენ და აუცილებლად მიაკითხეთ UK Bridge-ს ოღონდ მე ამ შემთხვევაში მაინც 6 საათზე მომიხოთ პირდაპირ ჯილდოების და გათამაშებაში რომ მიიღოთ მონაწილეობა 12 საათიდან კარი ხსნილია გამომდინარე ტრაფიკიდან რომელიც დაახლოებით 800 კაციანი იქნებიან და 100-ელიან UK Bridge-ის დამფუძნებლები ნუცაკურიძე და ანავეცკო ამ რაოდენობის ადამიანს ელიან 24-ში 12 საათიდან 8 საათამდე აი 8 საათზე კი 6 საათზე კი უკაცრავად შეიძლება გაგიმართლოთ და ამ სამ ძალიან მაგარ პრიზსაც გამოგხრათ ხელი. კარგი, ჩვენ გავაცილებ ახლა სტუმრებს, ამასობაში ემზადებიან ახალი სტუმრებიც და სულ მალე რეკლამის შემდეგ გაგიბრუნდებით. წარმატებები. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხებით ფეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 012 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმრონ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლები. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგიჩნიოთ სამართალდამრღვევად,
რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. ყველა ამერიკული ავტოაუქციონი ერთ საიტზე. პირდაპირ წვდომა დილერისა და შუამავლის გარეშე. თქვენი ავტომობილები ჩამოყავს ჩვენ. კომპანია ფორვარდერი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ადამიანის უფლებათა ცენტრი უფასო იურიდიულ დახმარებას გაუწევს ქალ და არასრულწლოვან პატიმრებს უფლებების დარღვევის ფაქტებთან დაკავშირებით. მისამართი თბილისი, აკაკი გახოკიძის 11-ია, მესამე სართული, ან დარეკეთ ცხელ ხაზზე 2 38 46 48 2 45 23. საბერძნეთის სამყუანმა ტუროპერატორმა მუზენიდის თრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება, გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის თრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს მუზენიდის წერტილი-G. BMG წარმოგიდგენთ. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილი მორიგი კვლევა და გასათვალისწინებელი საკითხები ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოგში მაია მათეშვილი, საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი და ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მთავრობასა და კერძო სექტორს შორის პირდაპირ შეთანხმებების დადების ლიმიტირებას ითხოვს. რას მოიცავს კანონი და როგორია ფონდის რეკომენდაცია? რა დაშვებებს დაუტოვებს ფონდის პროგრამა ენერგეტიკულ პროექტებს? ნინო კვინტრაძის ინტერვიუ ფრანსუა პეჩოსთან ექსკლუზიურად საქმის კურსისთვის. აქვს თუ არა საფინანსო ინსტიტუტებს უფლება თქვენი სესხის შესახებ ინფორმაცია მესამე პირებს მიაწოდონ. პერსონალური მონაცემების დარღვევების შემთხვევები და რეგულაციები ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიების მიმართ, რომლებიც ფაქტობრივად არ არსებობს. დეტალებით საქმის კურსი. ყოველდღე მე ვარ იქ, სადაც თქვენ გაინტერესებთ ყოფნა. დიანა, ამ წუთებში გადარჩენილი ნივთები გამოაქვთ, დამწვარია 200 აქეთ გამოდი და აქეთ გეტყვი. აქეთ გადავიდეთ. ჩემი ტელევიზიის სახელწოდება, რომელიც ჩემს მიკროფონს აწერია, ზუსტად გადმოსცემს შინაარს, რა უნდა ვაკეთო. ეს არის კაბინეტი, სადაც მკვლელობა მოხდა, დამონტაჟებული არის სათვალთვალო ვიდეო კამერა. მოვლენების შუაგულში ყოფნა ჩემი ყოველდღიური სამუშაოა. სახალხო სამუშაო ბრიგადა ადგილზე ისევ რჩება. შინაგან საქმეთა სამინისტრო 2 მუხლით აწარმოებს გამოძიებას. ვიგებთ ჩვენ, იგებთ თქვენ. ქეთევან გრიგორაშვილი, პირველის ახალი ამბები. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს.
გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. პარლამენტის საგრარო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონი პარლამენტს სავარაუდოდ მარტის ბოლოს წარედგინება. რა სირთულეებია ბაზარზე ბიზნესისათვის სასურველი კადრის მოძიებისას ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები. საფინანსო სექტორში დასაქმებულთა შორის სანაზღაურება საშუალო ხელფასს თითქმის ორჯერ აღემატება და ბოლო მონაცემებით 1800 ლარს უტოლდება. ოთარ დანელიას ინფორმაციით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონის 90% უკვე დაწერილია და დაინტერესებული ჯგუფებისათვის საჯარო უახლოეს მომავალში გახდება. მისივე პროგნოზით მარტის ბოლომდე ყველა კონსულტაცია და სამუშაო შეხვედრა დამთავრდება და მას შემდეგ, რაც მთავრობა მოიწონებს კანონპროექტის განხილვა უკვე პარლამენტში დაიწყება. აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ ანალიტიკასთან განმარტა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე ვერცერთ შემთხვევაში ვერ შეიძენს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას. უცხო ქვეყნის ფიზიკური პირის მონაწილეობით შექმნილ იურიდიულ კომპანიებს მიწის შეძენის შემთხვევაში კონკრეტულად გაწერილი საინვესტიციო ვალდებულებების აღება მოუწევთ. დანელია ასევე განმარტავს, რომ ყველა შემთხვევაში ქართული მიწის შეძენის მსურველ უცხო ქვეყნის ფიზიკური პირის მონაწილეობით შექმნილ იურიდიულ კომპანიებს ექნებათ საინვესტიციო ვალდებულებები და იმ შემთხვევაში თუ კომპანიას არარეზიდენტის წილი 59%-ია და 51% უკვე ქართველი ფლობს, მიწის გასხვისება სტანდარტულად მოხდება საინვესტიციო ვალდებულების ჩადებით, მაგრამ ინვესტიციების სხვადასხვა ჭერი ჯერ დადგენილი არაა. ხოლო თუ კომპანიაში უცხოელი ფლობს 51%-ს და მეტს, ამ შემთხვევაში გასხვისება უკვე მთავრობის დისკრეცია იქნება. თუ 100% არის უცხო ქვეყნის სუბიექტი, ამ შემთხვევაში უკვე ირთვება ეს დისკრეციის ნაწილი, რომელიც უნდა წარმოადგინონ. რა ინვესტიციაზეა საუბარი, რა სტრატეგიული დანიშნულების პროექტზეა საუბარი, რამდენ ადამიანს დაასაქმებს და თუ ყველა ინსტანცია შესაბამის დადებით დასკვნოს და მათ შორის არგუმენტაციას, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. მხოლოდ ვეთანხმები აქ არ არის საკმარისი, აქ საუბარია რომ ვეთანხმები, იმიტომ რომ და მთელი რიგი ესე ვთქვათ არგუმენტაცია და შემდეგ შეიძლება მთავრობა მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება. და 51% როცა ქართული სუბიექტის არის და 59% თქვა უცხოური, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ ვალდებულებით ჩვეულებრივად შეიძლება სუბიექტს შეიძინოს მიწა. უცხოელებისათვის სასოფლო-სამეურნეო მიწების ფლობის აკრძალვა დარგში ინვესტიციებს შეზღუდავს. ამის შესახებ კი საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეგიონულმა წარმომადგენელმა ფრანსუა პეშომ განგვიცხადა. მისი თქმით, საკმაოდ ბევრი ქვეყანაა, რომელსაც მსგავსი შეზღუდვები აქვს მიწის ფლობასთან დაკავშირებით და გადაწყვეტილება თუ როგორ უნდა იყოს პოლიტიკა მიწის ფლობაზე, თავად ქართველებმა უნდა მიიღონ. საკმაოდ ბევრი ქვეყანაა, რომლებსაც აქვთ მსგავსი შეზღუდვები მიწის ფლობასთან დაკავშირებით. თუ როგორი პოლიტიკაა უმჯობესი, ეს ქართველებმა უნდა გადაწყვიტოთ. თქვენ ახსენეთ, რომ სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტიციებია საჭირო. რა თქმა უნდა, თუ შეზღუდავთ უცხოელების მიერ სასოფლო-სამეურნეო მიწების ფლობას, აღარ გექნებათ იმდენი ინვესტიცია ამ დარგში. კანონის ხარჯი და სარგებელი თავად ქართველებმა უნდა შეაფასოთ. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ იფიქროთ გრძელვადიან ლიზინგზე, გამონაკლისებზე ბანკების ან დაუშვათ უცხოელისთვის მიწის ფლობა განსაკუთრებულ მსხვილ ინვესტიციაზე. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრომ სამუშაო ძალაზე მოთხოვნის ტენდენციების გაანალიზების მიზნით დამსაქმებულების გამოკითხვა ჩაატარა. მოკვლევაში მონაწილეობა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრმა 20 მსხვილმა ორგანიზაციამ მიიღო, რომლებიც ვაჭრობის, საინფორმაციო და საკომუნიკაციო, საფინანსო და სადაზღვევო, ტრანსპორტისა და დავამუშავებელი მრეწველობის სექტორებს წარმოადგენდნენ. ამ კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ სასურველი კადრის შერჩევისას თითოეული სექტორისათვის დამახასიათებელი იყოს სირთულეები. საფინანსო სექტორის წარმომადგენლები კი რეგიონებში კვალიფიციური კადრის ნაკლებობას მენეჯერებისა და მაღალი რანგის თანამდებობებზე განიცდიან. სადაზღვევო კომპანიები სირთულეებს აწყდებიან გაყიდვების აგენტების, კოლ-ცენტრის ოპერატორების და პროგრამისტების თანამდებობაზე. ვაჭრობის სფეროს წარმომადგენლებისათვის სირთულეს გამოცდილი კორპორატიული გაყიდვების მენეჯერების, სავაჭრო წარმომადგენლების, ბრენდ მენეჯერებისა და მძღოლების პოზიციების შევსება წარმოადგენს. დავამუშავებელი მრეწველობის სექტორისათვის კი პრობლემურ საკითხს დარგის ინჟინერების, ტექნოლოგიების, სისტემური ადმინისტრატორების და გაყიდვების კონსულტანტების პოზიციების შევსებაა.
საქართველოში ერთ ექიმზე 0.8 ექთანი მოდის, მაშინ როცა საშუალო ევროპული მაჩვენებელი 3-ზე მაღალია. შვეიცარიაში ექთნების რაოდენობა ექიმებთან მიმართებაში კი 4.3-ს უტოლდება, ფინეთში 4.8-ს, საფრანგეთში და გერმანიაში 3.3-ს, უკრაინაში 2.2-ს, რუსეთში კი 1.4-ს. საქართველოსა და ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრების მონაცემებს ჯანდაცვის პოლიტიკის სპეციალისტი აქვეყნებს. ექთნებით უზრუნველყოფის მხრივ კატასტროფული მაჩვენებელია საქართველოში. სამედიცინო სერვისებით უზრუნველყოფის უმნიშვნელოვანეს ინდიკატორს კი ექთნების რაოდენობის შეფარდება ექიმების რაოდენობასთან წარმოადგენს. ერთ ექიმზე 1 ექთანიც კი არ არის და ეს მაჩვენებელი არათუ იზრდება, არამედ იკლებს 2000 წლიდან მოყოლებული აღნიშნავს ის ამ კვლევაში ექთანი დაუფასებელი პროფესია და შესაბამისად ექთნობის კურსებზე არავინ მიდის დაბალი ანაზღაურების გამო. ერთი რამ სახელმწიფო სტრატეგია არ გააჩნია და მეორეა რომ კერძო დამსაქმებლებიც ეკონომიას სწორედ ექთნების ხარჯზე აკეთებენ აღნიშნულია კვლევაში. საფინანსო სექტორში კი დასაქმებულთა შრომის ანაზღაურება საშუალო ხელფას თითქმის 2-ჯერ აღემატება და ბოლო მონაცემებით 1800 ლარს უტოლდება. ეკონომიკის სამინისტრო, რომელმაც ბაზრის შესწავლა დაასრულა, კაპიტალის ბაზრის განვითარების მიმართულებით ფართომასშტაბიან ცვლილებებს აანონსებს. მომდევნო წლებში საპენსიო რეფორმის განხორციელების შედეგად აკუმულირებული საპენსიო აქტივების მართვა და ინვესტირება მნიშვნელოვნად გაზრდის მოთხოვნას საქართველოში შექმნილ ფინანსურ ინსტრუმენტებზე, რაც საბოლოო ჯამში განავითარებს ფინანსურ და საბროკერო ასევე ზოგადად საფინანსო საქმიანობას. ეს გულისხმობს, რომ გაიზრდება მოთხოვნა ახალი სპეციალიზირებული პროფესიის და მაღალი კვალიფიკაციის სამუშაო ძალაზე, აღნიშნულია შრომის ბაზრის ანალიზში. ოფიციალური მონაცემებით კი საფინანსო სექტორი მთლიანი დასაქმების 2%-ს უზრუნველყოფს. Impact Hub თბილისის საერთაშორისო სტუდენტურ პროგრამა Social Impact Awards იწყებს, რომლის გახსნითი ღონისძიებაც 16-ში ფაბრიკაში შედგა. Social Impact Awards-ზე ყველაზე მასშტაბური სტუდენტური პროგრამაა, რომელიც ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს, რომ წამოიწყონ სოციალური ბიზნესი. პროგრამა თავის მხრივ მოიცავს ვორქშოპებს, ფინალისტი გუნდების ორთვიან ინკუბაციას და Social Impact Awards-ის საერთაშორისო სამიტს. Social Impact Award-ი იცით, რომ საერთაშორისო პროგრამა არის და ჩართულია 25-მდე ქვეყანა ევროპის მასშტაბით. ძირითადად ყოველწლიურად პროგრამის დასასრული არის ხოლმე საერთაშორისო სამიტი, სადაც იკრიბება ყველა ქვეყნის გამარჯვებული გუნდი. ჩვენ განაცხადი გავაკეთეთ და მოვითხოვეთ, რომ ეს სამიტი ჩატარებულიყო თბილისში და მივიღეთ ლიცენზია. საერთაშორისო ბანკი უკვე მეორე წელია, რაც არის პარტნიორი Social Impact Award-ის, რადგანაც ჩვენთვის როგორც სოციალურად პასუხისმგებლიანი კომპანიისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია სოციალური საწარმოების ხარდაჭერა. ამ კუთხით ჩვენ უკვე 10-ზე მეტი სოციალური სტარტაპი დავაფინანსეთ და განვავითარეთ. მე მოხარული ვარ, რომ ღონისძიება ტარდება ფაბრიკაში, რადგან ადგილი შესანიშნავად შეეფერება საღამოს თემატიკას. UNDP ჩართულია Social Impact Award-ში, რადგან ჩვენ ვხედავთ განვითარების პერსპექტივას და გვიხარია, რომ ვართ ამ სიახლის მონაწილეები. პროგრამა 25 ქვეყანაში ერთობლივად ხორციელდება. თბილისში ჩამოვლენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები და გაცვლიან იდეებს. ვფიქრობ, ეს კიდევ მეტი ინოვაციისა და სიახლის საწინდარი იქნება. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ჯიტას ორგანიზებით 19 თებერვალს ტექნოპარკში 19 საათზე ფაბლაბში შექმნილი ნივთების გამოფენა გაიხსნება Fab Day. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იქნება ფაბლაბში შექმნილი მაღალტექნოლოგიური და ინოვაციური პროექტები, პროტოტიპები და ქართველი სტარტაპების მიერ წარმოებული ნივთები. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს აქვს დაგეგმილი, რომ გამოაცხადოს ორშაბათს გვაქვს ჩვენ ფაბლაბის დღე, ეგრეთ წოდებული, რომელსაც მოწვეული იქნება ყველა ის ადამიანი, სტარტაპერი, რომელმაც ფაბლაბში დაამზადა თავისი ინოვაციური პროდუქტი და მათი გამოფენა გვექნება ორშაბათს ამავე საათზე. სადმუშაობენ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტები, ვიდრე თეთრ სახლში ისინი შევიდოდნენ, როგორია მათ მიერ განვლილი გზა ბავშვებიდან პოლიტიკოსობამდე და რა სირთულეების გადალახვა უწევდათ ახალგაზრდობაში. ამაზე მარიამ ადამია მოგვიმზადა მასალა. ახლა დეტალურად მოგვიყვება გზას პრეზიდენტობისაკენ, როგორი იყო მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა, როგორც აღმოჩნდა, გზა პრეზიდენტობამდე ყოველთვის ვარდებით მოფენილი არ ყოფილა და უმეტესობა, ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის პოსტი დაიკავებდა, გაცილებით დაბალ და ნაკლებად მიმზიდველ პოზიციაზე მუშაობდა.
მაგალითად, სანამ ოვალურ კაბინეტს მოირგებდა ჯონ ადამსის სკოლის მასწავლებლად მუშაობდა მოგვიანებით მღვდლის კარიერის აწყობაზე უარი თქვა და დაიწყო კანონების შესწავლა და ბოსტონის ერთ-ერთი წამყვანი ადვოკატიც გახდა. თუმცა მისი რეპუტაცია კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, როდესაც მასთან 5 ბრიტანელი ჯარისკაცი მივიდა, რომლებსაც 5 მოქალაქის სიკვდილში ედებოდათ ბრალი. ადამსმა საქმეს მოკიდა ხელი მიუხედავად იმისა, რომ იცოდა არსებული რისკების შესახებ და საბოლოოდ მოიგო კიდევაც საქმე. ანუ ჯარისკაცები სასამართლომ უდანაშაულოდ ცნო. ასევე იურიდიული საკითხებითა და კანონებით იყო დაინტერესებული ამერიკის რიგით მესამე პრეზიდენტი და თავისუფლების დეკლარაციის ერთ-ერთი ავტორი ტომას ჯეფერსონი. ანუ გამოდის, რომ უმეტეს შემთხვევაში სწორედ იურისტობა არის იმის განსაზღვრელი, რომ ჯერ პოლიტიკაში წახვიდა, შემდეგ პრეზიდენტი გახდა და მაინც როდიდან იწყება იურისტობის შემდეგ პოლიტიკა. ანუ გეთახმები, უმეტესობა მართლაც იურიდიული კარიერის დაიწყო, თუმცა მაგალითად ჯეფერსონი ვირჯინიის წარმომადგენელთა პალატაში როდესაც მოხვდა, სწორედ აქედან დაიწყო მისი პოლიტიკური კარიერაც. სიაში მოხვედრილი კიდევ ერთი იურისტი პრეზიდენტი ენდრიუ ჯექსონია, რომელმაც წარმატებული კარიერის მისაღწევად საადვოკატო ბიუროში ჯერ დამლაგებლად დაიწყო მუშაობა და არანაირ შავ სამუშაოს არ უშინდებოდა მიზნის მისაღწევად. მოგვიანებით წარმატებით ჩააბარა საგამოცდო ტესტირებაც და სასამართლოს ქვედა ინსტანციაში მუშაობის უფლებაც მოიპოვა. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების 37 პრეზიდენტ რიჩარდ ნიქსონს, ჯერ ოჯახურ ბიზნესში ეხმარებოდა მშობლებს, შემდეგ კი კოლეჯის დასრულების შემდეგ მანაც მთავარ პროფესიად ასევე იურისტობა არჩია. მაგრამ ეს მაინც არ არის ყველაფერი. სხვა თუ არაფერი შეგვიძლია ვთქვათ, რომ როლანდ რეიგანი გამორჩეული და ერთ-ერთი გამორჩეული და ამ შემთხვევაში მისი პროფესია მაშულობიდან იწყება მე მგონი. გეთახმები ანა, ამერიკის რიგით მე-40 პრეზიდენტობამდე რონალდ რეიგანი პარკში მაშულად მუშაობდა და სწორედ მის ხარჯზე არის დაახლოებით 77 ადამიანის სიცოცხლე გადარჩენილი. მოგვიანებით რადიოში წამყვანადაც ცადაბედი და აიოვას შტატში რამდენიმე რადიოსადგურიც გამოიცვალა. ერთ-ერთი სპორტული კომენტატორის ფუნქციაც შეითავსა, რაშიც მას დღეში $10 უხდიდნენ. არც ბილ კლინტონის გზა ყოფილა მარტივი. იყო დრო, როდესაც კლინტონი ჯაზ ბენდს ხელმძღვანელობდა, თავად კი საქსოფონზე უკრავდა. სკოლისა და კოლეჯის დასრულების შემდეგ კი მძიმე ოჯახური პირობების გამო თავად უწევდა. ფულის გამომუშავება და მაღაზიებში კომიქსებსაც ყიდდა. და ბოლოს ჩამონეთვალს ბარაკ ობამა თიდავასრულებ, რომელიც დასაწყისში ნაყინის გამყიდველად მუშაობდა, რაც მისი თქმით უდიდეს შრომასა და ძალისხმევას მოითხოვდა, თუმცა აღიარებს, რომ შემდგომში წარმატება გარკვეულწილად ამ გამოცდილებამაც განაპირობა. მადლობა მარიამ, დარწმუნებული ვარ, რომ ეს თუ დონალდ ტრამპმა მოისმინა, ძალიან დაწყდებებული, რომ არ ამოყვება მის ისტორიას, როგორ დაიწყო მხოლოდ 1 მილიონით ბიზნესი, თუმცა ნახოთ, შესაძლოა ისიც მოხდეს ამ ჩამონათვალში უახლოეს მომავალში. ჩვენ კი უკვე ქართულ ბიზნესებზე უნდა გადავიდეთ და მათ ისტორიებზე. თბილისის ქარვასლები ძირითადად კალაში დაახლოებით სიონის ტაძრის ირგვლივ იყო კონცენტრირებული. შემორჩენილთაგან უმრავლესობა მე-19 საუკუნის შუახანასა და მეორე ნახევარში აგებული. დღეს კი მათგან მხოლოდ რამდენიმე თუე შემორჩენილი. ემილ ავდალიანი თბილისის ქარვასლების შესახებ ვიდეობლოგში. დილამშვიდობის დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ძველი თბილისის სავაჭრო ცენტრზე, თანამედროვე სიონის ქუჩის ტერიტორიაზე არსებულ ძალიან ბევრ ქარვასლაზე. წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ თანამედროვე თავისუფლების მოედანზე მე-19 საუკუნეში არსებულ ქარვასლაზე. თუმცა ძველ თბილისში იმ დროს, ანუ მე-19 საუკუნეში რამოდენიმე ქარვასლა არსებობდა. ძველი თბილისის ტერიტორიაზე ქარვასლები ძირითადად კონცენტრირებული იყო თანამედროვე სიონის ტაძრის გარშემო. ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 4-5 ქარვასლა არსებობდა ტაძრის მიდამოებში. სიტყვა ქარვასლა მომდინარეობს თურქულ-სპარსული სიტყვიდან ქარავანსარაი, რაც ნიშნავს ქარავნის სახლს. ძველად ეს შენობები იქ შენდებოდა, სადაც სავაჭრო ქარავნები გადიოდა იმისათვის, რომ ვაჭრებს შეეძლოთ რამოდენიმე დღის გატარება თავისი სავაჭრო საქმიანობის გასაგრძელებლად. როგორც გითხარით, ძველ თბილისში რამოდენიმე ქარვასლა არსებობდა. ერთ-ერთი პირველი ბატონიშვილებს ეკუთვნოდა და ის იყო აშენებული სიონის ტაძართან ახლოს. მას შედიოდა დაახლოებით 70 ოთახი, რომელიც იყო განკუთვნილი როგორც სასტუმრო ოთახებისათვის, ასევე სავაჭრო დუქნებისათვის. მეორე ქარვასლა თეკლე ბატონიშვილის სახელს ატარებდა და იყო აშენებული მე-17 საუკუნეში სიონის ტაძრის მოპირდაპირე მხარეს. საქმე იმაშია, რომ მე-17 საუკუნეში აშენებული ეს შენობა
მე-18 საუკუნის ბოლოსკენ, კერძოდ კი 1795 წელს აღამ აჰმად-ხანის შემოსევის შედეგად სრულად დაინგრა და დღეს ჩვენ მხოლოდ ნარჩენები გვაქვს ამ ერთ დროს ძალიან ლამაზი შენობის. ძველ თბილისში შემორჩენილი ქარვასლებიდან ყველაზე ცნობილი არის თანამედროვე სიონის ქუჩის ნომერ 8-ში არსებული ძველად არწრუნის სახელად ცნობილი ქარვასლა. ამ ქარვასლაში აღსანიშნავია 3 სართული და ძალიან ბევრი ოთახი, სადაც ადრე იყო როგორც დუქნები, ასევე სასტუმრო ოთახები. ძველად ამ შენობას სახურავი არ გააჩნდა და მისი გადახურვა მოხდა მხოლოდ მე-19 საუკუნის ბოლოს, კერძოდ კი 1895 წელს. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს შენობა, როგორც სხვა ქარვასლები ძველ თბილისში არსებული, დაინგრა ოდესღაც აღამ აჰმად-ხანის შემოსევისას, კერძოდ კი 1795 წელს. ამ შენობის აღდგენა მოხდა რამოდენიმე წელიწადში, ხოლო 1855 წელს აქ დიდი ხანძარი გაჩნდა, რის შედეგადაც ამ შენობამ შეიცვალა მთლიანად სახე, იერი. ხანძრის დროს გადაკეთებული შენობა აგრძელებს თავის არსებობას დაახლოებით 1920-იან წლებამდე, როდესაც საქართველოში შეიცვალა ხელისუფლება და ბოლშევიკური მთავრობა მოვიდა ქვეყნის სათავეში. აი ესეთი იყო ქალაქ თბილისის ქარვასლების ისტორია, რომელიც თანამედროვე ძველი თბილისის ტერიტორიაზე სიონის ტაძრის გარშემო ერთმანეთთან იყვნენ დაკავშირებულები. ყოველდღიურად შვენდება და იხვეწება ემილ ავდალიანის რუბრიკა. ნამდვილად გამორჩეული რუბრიკა. თბილისური ისტორიები, მადლობა ემილს და ნინო ლონგურაშვილს ამ შრომისთვის. ეხლა კი კიდევ ერთი ისტორია უნდა მოგიყვეთ, ამჯერად სტარტაპ კომპანიას გაგაცნობთ, Service G. მოკლედ, სულ რამდენიმე დღის წინ ისტორიის მიუხედავად, მათ ვებგვერდს თუ ესტუმრებით, ნახავთ, რომ სერვისების მრავალფეროვნებას ნამდვილად არ უჩივიან 100 პროფესია 44 ქალაქიდან. პირველი ყურადღებას ალბათ ეს წარწერა მიიქცევს და ნამდვილად ბევრ საინტერესოსაც მოიძიებთ სამსახურის მაძიებლები და კადრების შევსების მსურველებით. სახელითაც მიხვდებით, რომ Service G წარმოადგენს სერვისების ონლაინ პლატფორმას და სტარტაპ კომპანიაც გახლავთ. ამბობენ, რომ მათი მიზანია დაეხმარონ დამკვეთებს მოიძიონ მათთვის სასურველი და მისაღების სპეციალისტები და იმავდროულად ეხმარებით სხვადასხვა დარგის სპეციალისტებს მიიღონ დამატებითი შეკვეთები და გაზარდონ შემოსავლები. მოდი, მეც აღარ გავაგრძელებ Service G-ის შესახებ პირად ნარატივს და თავად მის დამფუძნებელს მიცემ საშუალებას, რომ გაგვაცნოს რაც შეიძლება მეტი საკუთარ ბიზნესთან დაკავშირებით, სწორედ Service G-ის დამფუძნებელი როინ ლამპარაძე გსტუმრობს დილიდან სტუდიაში და მე მას მივესალმებ. დილამშვიდობთ დოქტორ. დილამშვიდობთ. ცოტა გზელი შესავალი გამომივიდა, მაგრამ ვეცადე მაქსიმალურად გადმომეცა კომპანიის შესახებ. უფრო კონკრეტულად ის რაც შესავალში ლიდიდან გამომდინარე მოვაკელი, რა არის Service G და რა დამატებით უპირატესობებს ქმნის იგი მომხმარებლისთვის. პირველ რიგში მიზანი დამცანა მოცემული სტარტაპის შექმნისა იყო ის, რომ დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში ფიზიკურად ადამიანები, რომლებიც ახდენენ ინდივიდუალურად სამუშაოს მიწოდებას, ფიზიკური პირები, რომლებიც არიან მაგალითად ბინის ხელოსნები, ტექნიკის ხელოსნები, რეპეტიტორები, დამლაგებლები, ძიძები და ასე შემდეგ. ინდივიდუალურად ახდენენ თავიანთი პროფესიის და კვალიფიკაციის შესახებ საკუთარი თავის რეკლამირებას, მიწოდებას სხვადასხვა არხების საშუალებით. გარდა ამისა, მხოლოდ დედაქალაქში თბილისში თუ არის შესაძლებელი ინფორმაციის მოპოვება სხვადასხვა სპეციალისტებთან დაკავშირებით. თუ თქვენ გადაწყვეტთ მოიძიოთ ინფორმაცია, თქვა ქუთაისში, ბათუმში და ამ შემდეგ, ძალიან გაჭირდება. მე გადავწყვეტე შემექმნა პლატფორმა, სადაც გავაერთიანებით ეს ინფორმაცია არ იყო ბატონო. არის სხვადასხვა საიტებზე დარგობრივი მიმართულებით, მაგალითად მშენებლების, მასწავლებლების და ასე შემდეგ. ვიწრო სპეციალობით არის, მაგრამ მოცემული ვებგვერდების აქტივობაც არ არის იმდენად მაღალი, რათა შეძლოს ადამიანმა მათთვის საინტერესო და კვალიფიცირებული კადრის შერჩევა. და თან ყველა პროფესიაც მოიცოს. დიახ, თან ყველა პროფესიაც რომ მოიცოს. აქედან გამომდინარე
შევქმნი ეს პლატფორმა, რომელსაც დავარქვით Service G, გამარტივებული სახელი, რათა დასამახსოვრებლად იყოს ადვილი. ამჟამად თითქმის დავასრულეთ კვალიფიცირებული კადრების შერჩევის პროცესი. ვახდენთ სატელეფონო საუბრებით კადრების შერჩევას. ყველა მიმართულებით ფაქტიურად უკვე 250-ზე მეტი ადამიანი დარეგისტრირდა ჩვენს პლატფორმაზე სხვადასხვა ქალაქებიდან, თბილისიდან, ბათუმიდან, ზუგდიდიდან, თელავიდან და უკვე გეგმავთ შეკვეთების მიღებას სხვადასხვა დასაქმების მიზნით. თქვენი ვებგვერდით გინდათ რომ ერთის მხრივ მომსახურება გაუწიოთ იმ ადამიანებს, ვინც დაინტერესებულია კონკრეტული სერვისის მიღებით და მეორეს მხრივ მათ ვისაც სურს რომ ეს სერვისი შესთავაზოს სხვა ადამიანებს. გასაგებია რომ ვიწრო პროფილური თქვა ვებგვერდები არსებობს, მაგრამ მეორეს მხრივ აი მაგალითად თუ ვინმე სახში ჭირდება ონკანი შეკეთება, Google-ის მეშვეობით რამდენიმე თქვა ინფორმაციას იღებს ერთდროულად სხვა კომპანიები ან სხვა ადამიანები სთავაზობენ ამ მომსახურებას. თქვენ შემთხვევაში რამდენად ბევრია ალტერნატივა, ანუ თუ ვიცი რომ ერთ კონკრეტულ საიტზე შემიძლია თქვა სასურველი სერვისი მივიღო, ამ შემთხვევაში ამ სერვისის მომსახურებაში რამდენად მრავალფეროვანი არის არჩევანი, თუ თითო თქვა სერვისის მიმწოდებელს არჩევთ იმისათვის რომ თქვენი ვებგვერდის საშუალებით შესაბამისად მათ შესახებ ინფორმაცია გაავრცელოთ. რა თქმა უნდა, თქვენი შეკითხვის არსი მდგომარეობს იმაში, რომ ინტერნეტის საშუალებით შესაძლებელია სხვადასხვა სპეციალისტების მოძიება, რა თქმა უნდა, არის დარგობრივი კომპანიები, რომლებიც თავაზობენ ამგვარ სერვისს. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი პლატფორმა მუშაობს შემდეგ პრინციპით. როდესაც თავისუფლება შეკვეთა იგივე ონკანის შეკეთებასთან დაკავშირებით, ჩვენი პლატფორმა მოცემული ქალაქის მიხედვით, თუ იქნება ეს თბილისი, ან ბათუმი, ან ზუგდიდი, nebesmeri ქალაქი, უგზავნის სხვადასხვა სპეციალისტების შესახებ ინფორმაციას. დამკვეთს აქვს შესაძლებლობა შეარჩიოს თავისი სურვილის მიხედვით ფასიდან და კვალიფიკაციიდან გამომდინარე, რომელი სპეციალისტი იქნება მისთვის მისაღები. როდესაც აღარ უწევს ცალკე ვებგვერდებზე მოძებნა და ინფორმაცია. არა, დაახლოებით შეიძლება ერთ ინდივიდუალურ შეკვეთაზე 10-მდე ან 11-12-მდე სპეციალისტის პროფილი იქნეს ჩვენი პლატფორმის მიერ გადაგზავნილი. ვისთვის არის ეს მომსახურება? როგორი შემოსავლის მქონე ადამიანებისათვის, რომლებსაც შეუძლიათ მსგავსი თქვათ მომსახურებით ისარგებლონ, გასაგებია რომ ძალიან ბევრი მიმართულებით არის, მაგრამ ვებგვერდი, რომელიც ასეთი პრობლემების გაწყობაში გეხმარება თქვენ ვიზე გათვალეთ და რა უპირატესობა აქვს მას სხვა თქვათ ვებგვერდებთან ან სხვა საინფორმაციო საშუალებებთან? ფაქტიურად შემიძლია ვთქვა, რომ ვებგვერდი განკუთვნილია საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისათვის, რომელსაც ესაჭიროება სხვადასხვა დარგის სპეციალისტი დასაქმებული ადამიანებისთვის, ასევე იმ ადამიანებისთვისაც, რომელსაც სურთ უფრო მეტი შემოსავალი მიიღონ, გულისხმობ კვალიფიცირებულ სპეციალისტებს, რომელთაც არ აქვთ შესაძლებლობა, რათა მათ თავიანთი პროფესიისა და კვალიფიკაციის შესახებ ინფორმაცია მიაწვდინონ სხვადასხვა დამკვეთებს მრავალ სპეციალისტთან გასაუბრების დროს მათი მხრიდან გამოითქვა ძალიან დიდი მოწონება და მხარდაჭერა ჩვენი საქმიანობის განვითარების თვალსაზრისით და მეორეს მხრივ დამკვეთები, რომლებსაც აქვთ პრობლემა, რათა შეარჩიონ მათთვის საინტერესო და კვალიფიცირებული სპეციალისტი, თუნდაც ბინის ხელოსნები. ჩვენ ამ კუთხით ხედავთ, არის ძალიან ბევრი პრობლემა. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ დამატებით შევქმნათ ხარისხის კონტროლის სამსახური, რომელიც უზრუნველყოფს ბინის რემონტის პროცესში ადგილზე შემოწმებას. თქვენ ამოწმებთ ადგილზე? კლიენტთან, ბატონო, ახლა ეგ დამაინტერესა, უკავშირი კლიენტთან გამომდინარე, აი ამას როგორ ახერხებთ? კავშირი, როდესაც დამკვეთი შეარჩევს კონკრეტულ სპეციალისტს, შემდგომ ჩვენი პლატფორმა უგზავნის საკონტაქტო ინფორმაციას და შემდგომ ისინი განაგრძობენ მათთან კავშირს. ანუ თქვენ ახსენეთ ადგილზე შემოწმება, თქვენი კრიტერიუმები და თავად იმ პერსონის კრიტერიუმები, რომელსაც მომსახურებას უწევენ, რამდენად შეიძლება რომ არ ემთხვეოდეს ერთმანეთს? ალბათობა არის, რომ შეიძლება გარკვეული პრობლემები შეიძლება რომ წარმოიქმნას, რა თქმა უნდა ჩვენ ამ მიმართულებითაც ვემზადებით. განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ მაღალ ხარისხიანი სამუშაო შესრულების სპეციალისტებს, იგივე ბინის რემონტთან მიმართულებით ჩვენ დავიქირავეთ სპეციალისტი, მაღალ კვალიფიცირებული სპეციალისტი, რომელსაც აქვს 20 წლიანი გამოცდილება, რომელიც უზრუნველყოფს ბინის რემონტის პროცესში ჩვენი პლატფორმის მიერ დანიშნული სპეციალისტების მიერ მიმდინარე სამუშაოს ადგილზე შემოწმებას. ჯამში, მაინც ბატონო,
მიუხედავად ვების ესეთი ფართო მოცვისა, თქვენი სამიზნე აუდიტორია მაინც მცირე და საშუალო ბიზნესი თუ მსხვილი თუ უკლებლივ ყველა ამ შემთხვევაში სუფთა მოთხოვნიდან გამომდინარე. სუფთა მოთხოვნიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენთან არიან დარეგისტრირებული მაგალითად ოჯახის ექთნები, არიან რეპეტიტორები, ძიძები, დამლაგებლები, იგივე ტექნიკის ხელოსნები, რემონტის ხელოსნები, ყველა ინდივიდუალური საკუთარ თავს. ფიზიკური პირები ჩვენ კომპანიებიც დავკავშირდნენ და ვთხოვეს ჩართვა ჩვენს პლატფორმაზე, მაგრამ გარკვეულწილად თავი შევიკავით ჯერჯერობით კომპანიებთან, რადგან ჩვენ უფრო ვცდილობთ ფიზიკურ პირებს მივცეთ შესაძლებლობა, რათა მათ არ აქვს შესაძლებლობა მარკეტინგულ სარეკლამო კამპანიის წარმოების, იყენებენ სხვადასხვა ნაკლებად ფასიან სერვისებს, როგორიც ვთქვათ, სადარბაზოებში განცხადებების გაყრა, განათების ბოძებზე, თავიანთი განაცხადების ბევრი ხდება ჩვენ. აქედან გამომდინარე, მათ უჭირთ აი ამ Facebook გვერდებს აკეთებენ ინდივიდუალურად. მაგრამ სერვისში არის თქვენთვის ბიზნესიც გარკვეულწილად. აი ბიზნეს კომპონენტი რაშია? ბიზნეს მოდელი არის ჩვენ შევემოსავარებულობთ სპეციალისტებისგან, ანუ ინდივიდუალური შეკვეთიდან სპეციალისტები ჩვენს კომპანიას უხდიან მინიმალურ საკომისიო თქვენი ჩადებული და იმ შემთხვევაში თუ გაფორმდა შეთანხმება, ანუ მან თუ კლიენტი იშოვა, ასე ვთქვათ. დიახ. და შესაძლებელია თუ არა თქვენი ვებგვერდის საშუალებით მიღებული ინფორმაციით მე და სერვისის გამწევ შორის ისე შედგეს შეთანხმება, რომ თქვენ გვერდი აგიაროთ. თქვათ პირველი კონტაქტის შემდგომ ერთმანეთს შორის მოხდა, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია ხდება, რადგან ჩვენ სამუშაო პროცესში არ ვერთვებით, რადგან დღის განმავლობაში ძალიან ბევრი სერვისი შეიძლება რომ მიმდინარეობდეს ჩვენი პლატფორმის მეშვეობით, მაგრამ როდესაც პიროვნება შემოდის ჩვენს ვებგვერდზე, ის ეთანხმება ჩვენს წესებსა და პირობებს და ჩვენ შორის იდება გარკვეული იურიდიული შეთანხმება, რითაც ის ანუ დამკვეთი ამ შემთხვევაში ღებულობს გარკვეულ ვალდებულებას, რათა ჩვენი გვერდის ავლით შემდგომში არ მოახდინოს სპეციალისტებთან კავშირი. მაგრამ რა თქმა უნდა, ამის ალბათობა არსებობს. საქართველოს პირობებში ძალიან ბევრ ხრიკებს და მექანიზმებს მოიფიქრებენ, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ დამკვეთების მაქსიმალურ დაინტერესებას, მათი შემდგომი შეკვეთებში წახალისებას, აქტიური დამკვეთების შერჩევას და ასევე სპეციალისტების წახალისებას საკომისიო შეღავათებით, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ზოგიერთი შეკვეთიდან შეიძლება გავუქმოთ, შევარჩიოთ საუკეთესო სპეციალისტები, ბონუსები და შემდეგ. ანუ ორმხრივად ვფიქრობთ, რომ ჩვენი პლატფორმით უფრო მეტი შემოსავალი მიიღონ, ვიდრე ჩვენი გვერდის ავლით. კიდევ ერთ კითხვას დავსვამდობ, მეც აღარ თქვენ თქვით რომ კომპანიების ინფორმაციის განთავსებას მოერიდეთ ამ პირველ ეტაპზე ამ სერვისის გამწევ, მაგრამ მეორე მხრივ დამკვეთები აუცილებლად ერთჯერად შეთანხმებას უნდა აფორმებდნენ თუ შესაძლებელი არის მაგათად ხელშეკრულების შეთავაზება IT სპეციალისტებთან, რომლებიც მუდმივად მოემსახურებიან ამა თუ იმ ოფისს. მაგალითად იგივე, რა ვიცი, მე შეიძლება დამკვეთი რა თქმა უნდა შეიძლება იყოს კომპანია, მაგრამ ჩვენ საქმეში ახლიდან მოუწევს თქვენთან დაკავშირება? არა, მას ექნება თავისი პროფილი ჩვენს ვებგვერდზე, როგორც დამკვეთი, ასევე სპეციალისტი, როდესაც რეგისტრირდება ჩვენს ვებგვერდზე, ქმნის თავის პროფილს. ჩვენ რა თქმა უნდა შეკვეთებს იურიდიული კომპანიებისგან რა თქმა უნდა მივიღებთ, მაგრამ თავი შევიკავეთ საწყის ეტაპზე, სპეციალისტებად არ დაგვერეგისტრირებინა კომპანიები, რადგან მათ უკვე ორგანიზებული სტრუქტურა აქვთ. უკვე გადაწყვეტილი აქვს რომ ამ კუთხით მათ იმუშაონ, შესაბამისად ჩვენ უფრო გვინდა ფიზიკურ ადამიანებს ინდივიდუალურად ძალიან ბევრი ქალბატონი, როდესაც რეკლამას ვაკეთებდით, ძალიან ბევრი ქალბატონი, რომელიც არის გვიკავშირდება ვიზაჟისტები, დამაგებლები, რომლებსაც ოჯახიდან სამუშაო შესრულება, ძალიან კარგი შესაძლებლობა არის სხვადასხვა ქალაქში თუ სურს მას, თქვათ, რუსთავიდან ბევრმა გამოხატა სურვილი თბილისში მუშაოს და ასე შემდეგ, მიმდებარე ქალაქებში რათა მათ შეძლონ შეკვეთების მიღება. გეგმებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ ჩვენი საუბრის ბოლოს სერვისის დღის წესრიგი მიმდინარე წელს, მიუხედავად იმისა, რომ იქოქებით და ეხლა მოიცავთ რეალურად კლიენტურას
სრული მოწვით, რა არის და რა გამოწვევების წინაშე ხართ? საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა სტარტაპ კომპანიის პრინციპიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა გარკვეულ ფინანსურ პრობლემას განკურწილად ვაწყდებით, იმიტომ რომ საწყის ეტაპზე პლატფორმის შექმნა მისი ხო, რა თქმა უნდა, სტარტაპ კომპანიის პრინციპიდან გამომდინარე, მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავერთეთ TBC ბანკის სტარტაპერის პროგრამაში, ასევე დიდი მადლობა თქვენს ასევე საკმაოდ იმ მხარდაჭერისათვის, რომელიც გაგვიწიეთ. საწყის ეტაპზე ჩვენ გარკვეულწილად ვფიქრობთ, რომ დავიწყოთ უცხოური ვენჩერულ კომპანიებთან კონტაქტი და შევთავაზოთ ინვესტირება ჩვენს კომპანიაში ვიდრე საბანკო სასხებით. ეს არის ერთ-ერთი გარკვეულწილად პირველი ჩვენი სამოქმედო გეგმა, რადგან ჩვენ კომპანიას ძირითადად ჭირდება კაპიტალი რეკლამირებისათვის, სპეციალისტების ნაკლებობას ასე თუ ისე სხვადასხვა დარგში საქართველოში არ ვუჩივით. გელით სიახლეებით ამ სტუდიაში, დიდი სიამოვნებით გიმასმისლებთ ანასთან ერთად. მანამდე კი წარმატებების სერვისში და მის დამფუძნებელს როელ ლამპარაძეს დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და სულ მალე გიბრუნდებით უკვე შემდეგი ამბებით და სტუმრებითაც. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. კომპანია ოტომოტორსი, უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში. ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი, მიიღე მაქსიმალური კომფორტი. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში.
მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც მირჩიოს მიმართულება მარცხნივ თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოქნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC შენი ფინანსური მრჩეველი. 2019 წლის დეკემბრიდან ძალაში შედის ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რაც გულისხმობს პროდუქციის მწარმოებლის და იმპორტიორის მიერ პასუხისმგებლობის აღებას ამ პროდუქციისგან წარმოქმნილი სპეციფიკური ნარჩენების შეგროვებასა და დამუშავებაზე. ვალდებულება ეხება ბატარეებს და აკუმულატორებს, ელექტრო და ელექტრონულ მოწყობილობებს, შესაფუთ მასალებს, ზეთებს, საბურავებს, ხმარებიდან ამოღებულ სატრანსპორტო საშუალებებს. ამ მექანიზმის დანერგვით ხდება ნარჩენების სეპარირება, ცირდება ნაგავსაყრელებზე განთავსებული ნარჩენების რაოდენობა, ხდება ნარჩენების რესურსად გამოყენება, ცირდება მავნეზე მოქმედება ჯანმრთელობასა და გარემოზე, იქმნება დამატებითი სამუშაო ადგილები. ავიღოთ პასუხისმგებლობა, ვიზრუნოთ გარემოზე. იფრინეთ უსაფრთხოდ და კომფორტულად ავიაკომპანია ელინეართან ერთად. ხელმისაწვდომი ფასები 22 მაისიდან პირდაპირ იფრინეთ თბილისის სალონიკის მიმართულებით. ყოველ სამშაბათს მხოლოდ 300 ლარიდან. 14 ივნისიდან პირდაპირ რეისი თბილისი ჰერაკლიონის მიმართულებით. ყოველ ხუთშაბათს მხოლოდ 360 ლარიდან. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს www.muzenidis.ge. BMG წარმოგიდგენთ. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილი მორიგი კვლევა და გასათვალისწინებელი საკითხები ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში მაია მათეშვილი, საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი და ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მთავრობასა და კერძო სექტორს შორის პირდაპირ შეთანხმებების დადების ლიმიტირებას ითხოვს. რას მოიცავს კანონი და როგორია ფონდის რეკომენდაცია? რა დაშვებებს დაუტოვებს ფონდის პროგრამა ენერგეტიკულ პროექტებს? ნინო კვინტრაძის ინტერვიუ ფრანსუა პეშოსთან ექსკლუზიურად საქმის კურსისთვის. აქვთ თუ არა საფინანსო ინსტიტუტებს უფლება თქვენი სესხის შესახებ ინფორმაცია მესამე პირებს მიაწოდონ. პერსონალური მონაცემების დარღვევების შემთხვევები და რეგულაციები ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიების მიმართ, რომლებიც ფაქტობრივად არ არსებობს. დეტალებით საქმის კურსი. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი ток-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩუქურში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვხედავთ ახლა კადრში თუ რანდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე.
გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. 2017-2018 სასწავლო წლის ბოლოს საატესტატო გამოცდები შეცვლილი ფორმატით ჩატარდება. ცვლილებების თანახმად მოსწავლეები ეკრანზე ქულის ნაცვლად უკვე შეტყობინებას დაინახავენ იმის შესახებ, გადალახეს თუ არა ბარიერი. წინაკვირის ბოლოს გავრცელებულმა ინფორმაციამ მოსწავლეებსა და მათი ოჯახის წევრებში კიდევ უფრო მეტი შეკითხვა გააჩინა და სწორედ ამ დეტალებზე პასუხების მისაღებად სტუმართან ერთად თათია ჩაფიჩაძე გვერდება. თათია, დილამშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა, დიახ, ნამდვილად, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ საატესტატო გამოცდებში ცვლილებებია, ინტერესი მოსწავლეების მხრიდან არ ცხრება და სწორედ მათი ინტერესის დასაკმაყოფილებლად მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში ივა მინდაძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე. მოგესალმებით ბატონო ივა, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ მუშაობას დილას იწყებთ საქმიანად ჩვენთან ერთად. ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, რომელიც წამოვიდა მოსწავლეების მხრიდან, უკავშირდებოდა ქულათა სისტემას. თავად და იმას მოახერხებენ თუ არა ისინი შემდგომ ამ ქულების შესახებ ინფორმაციის მიღებას. სიახლე თავისთავად სიახლე არ არის მართალი რომ ვთქვა, როდესაც იწყებოდა საატესტატო გამოცდები თუ გამოსაშვები გამოცდები, როდესაც იგეგმებოდა და მიზანი ამ გამოცდების არის გარკვეულ ბარიერთან ჭიდილი, ანუ სასერტიფიკატო ტიპის გამოცდა არის, ლოგიკური იყო და ეს მეთოდურადაც გამართლებული ყოფილიყო ჩათვლა, არ ჩათვლა, გადალახა, ვერ გადალახა ტიპის გამოცდა. ამიტომ თავიდანვე, როდის იყო 7 წლის წინ იგეგმებოდა როგორც გადალახა, ვერ გადალახა ტიპის გამოცდა. აქ არის პრინციპული სხვაობა სიტუაციაზე მისაღებ გამოცდებთან, როდესაც თქვათ 100 ადამიანი ეჯიბრება 50 ადგილია რომელიღაც უმაღლეს სასწავლებელში და 100 მსურველი არის და აქ ქულებს არსებითი მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება საატესტატო სკოლის გამოსაშვებ გამოცდებს, აქ ესეთი ვითარება არ არის. აქ მიზანი არის, რომ დავრწმუნდეთ, რომ ადამიანმა იცის აქვს მინიმალური კომპეტენცია იმ ძირითად საგნებში, რომელიც ისწავლებოდა სკოლაში. ანუ არის ბარიერი და მართლა ვთქვა, არის ძალიან დაბალი ბარიერი და არსებითი არის გადალახა თუ არა მოსწავლემ ეს ბარიერი. ვერ მოახერხებენ ინფორმაციის მიღებას თუ მოახერხებენ? უფრო ვერ. საერთოდ თუ ვერ დავასწროთ. კი ბატონო. საქმე ისაა, რომ აქამდეც თვისობრივად იგივე იყო. მიიღებდა მოსწავლე 7-იანს თუ 6-8-ს თუ არსებითად მნიშვნელოვანი იყო, რომ გადალახა თუ არ გადალახა. ეს ნიშანი არავლენ და გავლენა არ ქონდა არც თქვათ ოქროს მედლის კანდიდატისთვის ან ნიშანთა ფურცელზე, ან იმ ნიშანზე რასაც სკოლა მისცემდა. ამიტომ ეს ნიშნის აუცილებლობა არც მეთოდურად, არც ფუნქციურად არ ჩანს. მას არ აქვს ინსტიტუციური ფუნქცია, ის არ ჩანს შეფასებაში, არ ჩანს სკოლის მიერ დაწერილ ნიშანში, არ ჩანს ოქროს მედლის კანდიდატის წარმატება არ წარმატებაში. არსებითად ის კვლავ გადალახა არ გადალახა იყო. თანაც ნიშანი არ გამოჩნდება თუ ამას ვკითხულობთ, გამოჩნდება შეტყობინება, როგორც ამ გაცემის დასაწყისში თქვა გადალახა ან ვერ გადალახა. და თუნდაც იმისთვის, რომ პირადი ინფორმაცია ქონდათ მოსწავლეებს, რამდენად კარგად გადალახა და რამდენად მაღალი ქულა იყო, პირადი ინფორმაციისთვისაც ვერ მოიპოვებენ. ეს ქულაზე აღარ შემოწმდება, იმიტომ რომ ხდებოდა გადაყვანა რაღაც ერთი შკალი და რაღაც სხვა შკალაზე და სპეციალურად მორგებული იყო შემდეგ აი ამ 5-დან 10 ქულიან შკალაზე. ამიტომ ეს საკითხი ესე აღარ კი ბატონო. ერთ-ერთი მთავარი ბუნებათაღელვა ასევე ეხება გამარტივებას, გართულებას უფრო მეტად პრინციპში. ხომ არ გამოიწვევს ეს რაიმე კუთხით გართულებას თუ იქნება ტესტები იმავე სირთულის, იმავე დონის, რაც აქამდე იყო? გართულებაზე ვლაპარაკობთ 2011 წლიდანვე, როგორც კი დაიწყო ეს გამოცდები. ეხლაც მინდა ვთქვა, რომ არ გართულდება ეს გამოცდები, იქნება იგივე ბარიერი, რაც აქამდე იყო, იგივე სირთულის გადალახვა მოუწევთ და აქვე დავამატებდი, რომ ეს არის მართლაც
ძალიან დაბალი ბარიერი და მე პირადად ვისურვებდი რომ ნელ-ნელა ქვეყანაში ისე წავიდეს სწავლების კუთხით საქმე, გაიზარდოს შედეგი სწავლების ხარისხი გაუმჯობესდეს სკოლებში და ამის შემდეგ აზრი ექნება ბარიერის აწევაზე ლაპარაკი. წელს ანუ არ იგეგმება ყოველ შემთხვევაში გართულება, სამომავლოდ ეს დამოკიდებულია პირდაპირ მასწავლებელთა კვალიფიკაციაზე და ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც არსებობს სკოლაში იმისთვის, რომ ბავშვებმაც მაღალი შედეგი დააფიქსირონ. თუმცა გეთანხმებით ცალსახად, რომ პრობლემაა და ბარიერი ნამდვილად დაბალია. კი ბატონო, არა ეს კომპლექსური პრობლემაა და არ არის ხანდახან ხშირად გამოცდას უკავშირებენ ყველა პრობლემას, რაც განათლების ხარისხს შეეხება, ეს ასე არ არის, რადგან წარმოვიდგინოთ, რომ არ არის არანაირი გამოცდა არსად, ამით ის სიტყვაზე ქიმიის ან რაღაც ფიზიკის სწავლება ბევრად უკეთესი არ გახდება. ასე მოლოდინი იყო საგნების შემცირებაზეც მინისტრის განცხადების შემდგომ შესაძლებელი იყო რომ 8 საგანში აღარ ყოფილიყო ამ მიმართულებით თუ მიდის მუშაობა და ხომ არ იგეგმება ამ კუთხით ცვლილებები თუ დარჩება ისე როგორც არის ეს დღემდე. ცვლილებების ამ შემთხვევაში ნაკლებად კომპეტენტური სტუმარი ყავთ მართალია გითხრათ, ეს არის განათლების სამინისტროს პრეროგატივა რომ განსაზღვროს განათლების პოლიტიკა, ანუ გამოცდის შემოღებაც, გამოცდის გაუქმებაც, დამატება ან დაკლება, ეს არის უშუალოდ იმ პირთა განსაზღვრება, რომლებიც განსაზღვრავენ საგანმანათლებლო პოლიტიკას. ამ შემთხვევაში გამოცდების ცენტრი შეუძლია მხოლოდ რეკომენდაცია მიაწოდოს ან წინაწლების გამოცდილებით ურჩიოს რა შედეგი იქნება მოსალოდნელი თქვათ, მაგრამ რა არის მთავარი რჩევა თქვენი მხრიდან, რომელიც შეიძლება ასეთი დადგომის შემთხვევაში გაიცეს? გამოცდების დამატება დაკლების შემთხვევაში მე არ ვიქნებოდი მომხრე მე პირადად თქვათ რომელიმე გამოცდის დაკლების თქვათ თუ ეს თვისობრივად ან არსებითად არ შეეხება მთელ სისტემას, რადგან ეგ ნიშნავს რომ ყურადღება დააკლდება, მკვეთრად დააკლდება იმ საგანს. ბოდიში კითხვა მინდა დავსვა თუ არის შესაძლებელი მეთოდურობა ახსენეთ ბატონო ივა თქვენ რომ უფრო უკეთესი არის მეთოდურად თუ არ ეცოდინებათ შედეგი. ამ შემთხვევაში მეთოდურად როგორი ახსნა გაქვს თქვენ, როდესაც თქვათ პირობითად რომ თქვათ სამოსანი და ფრიადოსანი მოსწავლე ერთსა და იმავე შედეგს იღებენ, мотиваციაზე რამდენად მოქმედებს ეს მოსწავლების ან რას ეყრდნობით, როდესაც ამ მეთოდურობასთან დაკავშირებით თქვენ არჩევანს ამ მიმართულებით აკეთებთ. კი ბატონო, ეს არის სასერტიფიკატო ტიპის ტესტი, როდესაც მოსწავლეები რაღაც გარკვეულ ბარიერს უნდა გადასცენ. ფუნქციურად ძალიან გადასცდებიან თუ ნაკლებად გადასცდებიან, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ამიტომ ნიშანი ას კარგავს. თავარი არის ბარიერზე მაღლა იყოს და ეს თუ ნახავთ დარგობრივ ლიტერატურას, მე სასერტიფიკატო ტიპის ტესტები სწორედ ჩათვლა არ ჩათვლა ტიპის ტესტები არის უპირატესად და იქ რამდენად გადაცდა ზღვარს ნაკლებად იზომება. იგივე ტიპის ტესტები არის ხშირად აი სადაც გარკვეული ბარიერი არის მოცემული სიტყვაზე უცხოენებში C1-ს გადაცდეთ, მაგრამ რამდენად გადაცდა ადამიანი C1 ზღვარს არ ვიცით როგორც წესი. არ ვიცით თქვათ B2-ს და B1 შორის არის, მაგრამ ამ დიაპაზონში სად არის მოსწავლე არ ვიცით ხოლმე და ეს მეთოდურად გამართლებულია რომ თქვათ რომ ამ ბარიერს გადაცდა. სწორედ ეს გულისხმობა, როდესაც ვამბობთ რომ სასერტიფიკატო ტესტებისთვის როგორც წესი უპრიანია რომ იყოს ჩათვლა არ ჩათვლა ტიპის. ხომ არ იყო სისტემის ხარვეზე, ამაზეც დაისვა რამდენიმე შეკითხვა, ხომ არ იყო პრობლემური გაუმართავი და ამის გამო ხომ არ მოხდა ამის ცვლილების? არა, ამაზე ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ სისტემა სწორედ გამორჩეული არის და მართლაც თუ ვლაპარაკობთ საქართველოს ახლა ხერხულია ჩემ ხრება, მართლა რომ თქვა საერთაშორისო დონეზე თუ კი საქართველოს რამე წარმატებები აქვს განათლების სისტემაში, ერთ-ერთი არის კატის ტიპის, ანუ კომპიუტერზე ადაპტირებული ფართომასშტაბიანი ტესტირების დანერგვა, რაც აღიარებული არის მსოფლიოს ნებისმიერი ინსტიტუტის რომ მიმართოთ, რომელიც ჩართული არის შეფასებაში გამოცდებში. ყველა მიცის რომ არსებობს საქართველოს შემთხვევა და შესაძლებელი გახდა ადგილობრივი ძალებით, ადგილობრივი მათემატიკოსების და ინფორმატიკოსების ჩართვით აი ამ პროგრამის მომზადება, ალგორითმის შემუშავება, რომელმაც ყველა გამოცდას გაუძლო შეფასებული არის სანდო არის და გვაქვს ობიექტური შეფასების სისტემა, რომელიც მოკლე დროში ბევრი ადამიანის საკმაოდ ზუსტი შეფასების შესაძლებლობას გვაძლევს. ბოდიში თათია და სრულად გითმობთ ეთერს. იცვლება თუ არა, როგორც ვიცი, ამოცანები, პირობითად ამოცანები, რომელიც ამა თუ იმი გამოცდისთვის არის, სხვადასხვა ქულობრივი კატეგორიის არის. ამ შემთხვევაში რანჟირება თუ შეიცვლება ამ მიმართულებით, თუ ეს პრინციპი რაც აქამდე მოქმედებდა, სრულად არჩება?
არა, ქულობრივი პრინციპი აქ არ არის. დავალებებს აქვთ რამდენიმე პარამეტრი და თითოეული ეს არის ერთი სირთულის ინდექსი, აქვს ყველა თითოეულ დავალებას გარკვეული სირთულე, წონა, რომელიც დამოკიდებული არის აი ამ წლების შემდეგ. ყოველი გამოცდის შემდეგ ტარდება კალიბრაცია, ხდება დავალებების წონების შეფასება, ეს დავალებათა ბანკში აღირიცხება, ხდება დავალებათა ინფორმაციული ღირებულების შემოწმება, რამდენად კარგად შეუძლია განასხვაოს ძლიერი სუსტი საშუალო მოსწავლე. ანუ ამ დავალებას თითოეულ დავალებას აქვს რთული, ასე ვთქვათ, პარამეტრების რთული სისტემა არის და პროგრამა სწორედ აი ამ სისტემაზე დაყრდნობით ირჩევს დავალებას, ყოველ მომდევნო დავალებას დამოკიდებულია მოსწავლის წინარე პასუხზე და ცდილობს იპოვოს ის დიაპაზონი, როდესაც უფრო რთულ დავალებას ვეღარ პასუხობს მოსწავლე და უფრო იოლს კი უმკლავდება. მეტი შეკითხვა მე მგონი ასეთი. არა, შეკითხვების რაოდენობა დამოკიდებულია მოსწავლეზე. პასუხი და დადებით შემთხვევაში 15 იყო თუ სადღაც 15-16 დავალებას მართებულად თუ პასუხებს 40-დან სიტყვაზე. მოსწავლე დიდი ალბათობით გადალახავს სხვას. გასაგები. ეს არის ერთადერთი სიახლე, რომელიც წელს ექნებათ დამთავრებელი კლასის მოსწავლეებს თუ კიდევ იგეგმება მე ახალი კუთხით. არა, მე მგონი ესეც მნიშვნელოვანი სიახლე არის და საკმაოდ ნებათა ღელვას და როდის დაიწყება გამოსაშვები გამოცდები წელს? გამოსაშვები გამოცდები იცით ტარდება ორ სხვა კლასში, მე-11 კლასში და მე-12 კლასში. მე-12 კლასელები ამთავრებენ სწავლას 20 მაისს. ესე მახსოვს და უკვე მეორე დღეს 21 მაისიდან დაიწყება მათთვის, ასე ვთქვათ, გამოსაშვები გამოცდები. რაც შეეხება მე-11 კლასელებს, მათი გამოცდები ივნისის შუაში არის, დამოკიდებული არის კალენდარზე, თუ რომელ თორსებ 15 ივნისს, აი ხა შევცდე, ამიტომ არ ვიტყვი, მაგრამ ივნისის შუაში მე-11 კლასელების გამოცდები. ნუ იგივე ფორმატი შენარჩუნდება, რაც იყო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ივა მინდაძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მადლობა თათიას და მადლობა ივა მინდაძეს საინტერესო ინფორმაციებისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. 13 მეგაპიქსელი ძირითადი და წინა კამერა. ორივე კამერით ერთდროულად გადაღება. CES-ის ოპტიკური სისტემა, 4 გიგაბაიტი ოპერატიული და 64 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. შეიძინეთ Nokia-რმა გოლეთიანი სოლოგრამით. ონლაინ მაღაზიაში goletiani.g. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი IC ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად.
გახსენით ერთწლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია, ბილეთები UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. BMG წარმოგიდგენთ. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილი მორიგი კვლევა და გასათვალისწინებელი საკითხები ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში მაია მათეშვილი, საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი და ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მთავრობასა და კერძო სექტორ შორის პირდაპირ შეთანხმებების დადების ლიმიტირებას ითხოვს. რას მოიცავს კანონი და როგორია ფონდის რეკომენდაცია? რა დაშვებებს დაუტოვებს ფონდის პროგრამა ენერგეტიკულ პროექტებს? ნინო კვინტრაძის ინტერვიუ ფრანსუა პეჩოსთან ექსკლუზიურად საქმის კურსისთვის. აქვთ თუ არა საფინანსო ინსტიტუტებს უფლება თქვენი სესხის შესახებ ინფორმაცია მესამე პირებს მიაწოდონ. პერსონალური მონაცემების დარღვევების შემთხვევები და რეგულაციები ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიების მიმართ, რომლებიც ფაქტობრივად არ არსებობს. დეტალებით საქმის კურსი. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების სამყაროების ერთობლივი ток-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ წუთში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვეხედავთ ეხლა კადრში თუ რანდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
დილამშვიდობის საქმე დღე ჩვენ მაყურებელმა უკვე დაიწყო, თუმცა არანაკლებ საჭირო და აუცილებელია, რომ ორშაბათიდან ყოველდღიურ რეჟიმში ვიფიქროთ და ვიზრუნოთ ჯანსაღ ცხოვრების წესსა და სპორტზე. დღეს ჩვენი რუბრიკა ბიაქტივის მეორე გადაცემა, მადლობა ამ საშუალებისთვის კორპორატიული სპორტის ფედერაციას. დღეს ძალიან საინტერესო და საჭირო თემაზე ვისაუბრებთ, ქართული კალათბურთი და ნაკრების მოახლოებული თამაშები. ტრადიციულად რუბრიკას მე ბექა ბაციკაძე და კორპორატიული სპორტის ფედერაციის გენერალური მდივანი ზურაბ ბოკოლიშვილი გაუძღვებით. ჩვენი სტუმარი კი საკალათბურთო კლუბ დინამოს პრეზიდენტი და ერთ-ერთი გამორჩეული ქართული კალათბურთელი ბატონ აცვლიშვილი იქნება. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა ბატონ ბრძანებისთვის, დილამშვიდობის ზურამ. პირველ რიგში მინდა რომ ნაკრების მოახლოებული თამაშებით დავიწყოთ. ბატონ თქვენ იყავით წლების განმავლობაში ნაკრების კაპიტანი და ასე ვთქვათ, როგორ იზრდებოდა ქართული კალათბურთი, როგორ მიაღწია წარმატებას ამის უშუალო მონაწილე. დღეს ვისაუბროთ ორ თამაშზე, ავსტრიასთან და გერმანიასთან გასამართი შეხვედრები, როგორ შეაფასებდით შანსებს, მით უმეტეს რომ ძირითადი ბირთვი არის საქართველოს სუპერლიგიდან. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით დილამშვიდობისა. სიმართლე გითხრათ, რთულ პროცესში შევედით, საკალათბურთო სანაკრებო თამაშების მხრივ, იქიდან გამომდინარე, რომ ფიბამ მოგესალმებით შეცვალა ფორმატი. პირველად მონაწილეობთ საერთოდ სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე და აი ეს ფორმატის ცვლილება ყველაზე მტკივნეულია ჩვენნაირი ტიპის ქვეყნებისათვის. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძირითადი ბირთვი სანაკრებო ბირთვი ლეგიონერებით ვართ დაკომპლექტებული და ახლა არ ჩავთვალოთ ოკეანის გაღმა მოთამაშე ჩვენი ერთ-ერთი სუპერვარსკვლავის და აქედან გამომდინარე ევროლიგის რამოდენიმე მოთამაშეს ძირითადი ბირთვი გადადის ადგილობრივ სუპერლიგის მოთამაშეებზე და მათ ეს გამოცდილება ჯერჯერობით არ აქვთ და აქედან გამომდინარე თუმცა რამდენად არის ერთის მხრივ ხო არ არის კარგი, იმიტომ რომ რეალურად სუპერლიგის მოთამაშეებიც ასე ვთქვათ ეძლევათ მათ შანსი რომ ნაკრებში ითამაშონ და რა თქმა უნდა ეძლევათ, გარდა ამისა ტრამვების გვაწუხებს ეს არ არის მთავარი ისა რა ჩვენ მხოლოდ სამი მოთამაშე გვაყრია ძირითადი გუნდიდან, ვიცით რომ ზაზამ კარიერა სანაკრებო კარიერა დაამთავრა და ევროლიგიდან მხოლოდ ორი მოთამაშე გვაყრია და შერმადინი და შენგელია. ფაქტიურად, აი შერმადინი და შენგელი არის თუდასანაძეც ვერ თამაშობს ხო ესენი ტრამვების გამო არის, რომელიც ძალიან მტკივნეულია ისედაც, იმიტომ რომ მარტივად რო ვთქვა, აი გერმანიის გერმანია შევადაროთ, ხა ავსტრიამ ჯერ ავსტრიასთან გვაქვს თამაში, ეტაპობრივად რო წავიდეთ ავსტრიასთან თამაშზე რო ვილაპარაკოთ, ავსტრიის იმდენად მტკივნეული არა, NBA-ის მოთამაშე არ ყავთ, ევროლიგაში ბევრი თვერაფერს ვერ გამოირჩენენ, რაც არიან ძირითადად გამოდის მაინც. და ანუ ყოველთვის ახლა ჩემი პრაქტიკიდან ყოველთვის უფრო ძნელი არის ხოლმე არა კლასით მაღალ გუნდთან თამაში, ვიდრე კლასით მაღალ გუნდთან თამაში და შენი პოტენციის გამოვლინება რა. და мотиваციის რაღაც აქედან უფრო რთულია ხოლმე ესეთი ჩვენ ეძახით ხოლმე ჩვენ ახალგაზრდობაში და როცა თამაშობთ შეიძლება ჟარგონია მაპატიოს სმენდება, მაგრამ აი ძაღლი გუნდებს ეძახით ხოლმე და აი რაღაც მაგ ტიპის როგორი თამაშობის და ანუ რო იცი ვის თამაშები ანუ ყველა მისწავლა ხო ხა კალათბურთი აღარ არის რომ ავსტრია ადრე იყო რაღაც საუშო ვისაც აუცილებლად უნდა მოგეგო ხო ავსტრიას დღეს ყავს ჩამოყალიბებული დიდი ხანი შეთამაშებული გუნდი დატოვებს ჩაგიგდებენ არ დაიჭერ ჩაგიგდებს დისციპლინებული დაცვაში დაგდებენ გაგაწამებენ ხო რა თქმა უნდა შანსები გვაქვს ჩემი აზრით და ეს შანსი უნდა გამოვიყენოთ იმ დანაკლისის ყველაფრის მიუხედავად მე მგონია რომ უნდა ისქნათ რა. ბატონო, ჩვენ ნაკრებიდან ხო მინდა რომ გადავინაცვლოთ საკლუბო ქართულ კალათბურთზე რა შენ ყველაზე კარგად იცი ეს თემა. ხარ ქართული კალათბურთის და არა მარტო ქართული კალათბურთის ლეგენდარული გუნდის პრეზიდენტი. მთავარი პრობლემა რა გვაქვს დღეს ქართულ კალათბურთში? ქართულ კალათბურთში მთავარი პრობლემა არის სიმწირე მოთამაშეების ერთი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ბავშვების რაოდენობის გაზრდა არის მთავარი ბავშვთა კალათბურთში. გაორმაგება, ესე იყო გაუთხრმაგება, რომ შედეგი იყოს 10 და 15 წლის შემდეგ, ერთი მთავარი ამოცანა ეს არის და შემდგომ ფინანსური მდგომარეობა
ეს თანხმდრია ერთმანეთთან. თუმცა აქ ერთ ნიუანსს გამოვყოფდი, კალათბურთი თვითონ ეს ბიზნესად არ არის ევროპაში ფაქტიურად ევროპაში. მხოლოდ პროფიტირებული კლუბები არიან NBA-ის კლუბები, რომელთაც ერთი ბილეთი შეიძლება $1500-ზე მეტი ღირდეს ერთ თამაშზე. დანარჩენი ევროლიგის კლუბებიდან გამომდინარე, ყველანი დოტაციაზე არიან, ასევე ჩვენთანაც, თუმცა ეს პროცესი არის ისეთი, რომ თანხმდრი უნდა იყოს ქვეყნის ეკონომიკასთან მიმართებაში რა. ვერ იქნება ამოგლეჯილად, თუმცა იყო ეგეთი მცდელობები, ყოველთვის იყო ყველა სპორტში. კალათბურთის განსაკუთრებულად ამოგლეჯილად რაღაცა პროექტი განხორციელებულიყო, მაგრამ ეს მხოლოდ ერთჯერადის სახეს მიიღებს. ფაქტიურად ჩარეცხილი თანხა არის და რომელსაც ვერ არ იქნება გზელვადიანი. ანუ თავარი ამოცანა არის გზელვადიანში რაოდენობა ბავშვების ზრდის და ეს ნიჭიერება ჩვენში რაღაც გენეტიკურ კოდში დევს და აი რას ეფუძნება თქვა ეს ნაკრების წარმატება უნდა დავარქვათ ხა ევროპის ჩემპიონატი სტაბილურად თამაშობ და იქ თქვა შანსებიც ქონია რომ გავსულიყავით იგივე ხომ მზაზამ NBA ჩემპიონი გახდა ევროლიგაში ამდენი მოთამაშე ყავს რომლებიც გუნდის ლიდერები არიან აი ნაკრებმა გაიარა და ნაკრების მოთამაშეებმა ეს ეტაპები ანუ რას ეფუძნება ნაკრების წარმატება მხოლოდ ლეგიონერებს თუ თქვა შიდა ჩემპიონატის დონეც ამასობაში ეს თქვა ჩემი აზრით ის თაობა რომელიც ეხლა ფაქტიურად უკვე თავისი ითამაშეს და უკვე ნელ-ნელა თაობათა ცვლა მიმდინარეობს ის თაობა იყო ერთ-ერთი საუკეთესო თაობა რაც მე მახსოვს და რაც მე მინახია შემდგომ ერთად მოყრილი იყო რამოდენიმე ძალიან კარგი მაღალი დონის კლასის ნიჭიერი კალათბურთელები რომლებმაც შედეგით თავისთავად მოიტანა ეს ყველა ქვეყანას აქვს, ყველა კლუბს, ყველა ქვეყნის ეს თაობათა ცვლა და ამერიკას არ ემუქრება. ნუ ამერიკის გარდა რა ეს 4 მილიონიან ქვეყნებს ძალიან ხშირად აქვს 50 მილიონიანსაც ქონა რუსეთი ევროპის ჩემპიონი გახდა იმის მერე რამდენჯერმე ვერ გავიდა ემოზე. ისეთი მაგის განსაზღვრა ძნელია, მაგრამ შემცირება ამისი არის, რომ ეს ნიჭიერება, რომელიც გითხარი და გვაქვს, რაოდენობის გაზრდა ბავშვების, რაოდენობის გაზრდა ნიშნავს იმას, რომ ინფრასტრუქტურა უნდა ქონდეს ბევრი, უნდა მყავდეს მწვრთნელები და მე მიხარია, რომ თქვათ ის თაობა, რომელმაც ეს გაიარეს და უკვე ერთი ნაბიჯი გადადგეს სპორტული კარიერის დასასრულისკენ, იმ ვიმედოვნებ, რომ ის კალათბურთელები დარჩებიან კალათბურთში, იმიტომ რომ კალათბურთში დარჩენა ნიშნავს სახლიდან გულშემატკივრება ტელევიზორის ეკრანზე ჩვენ განვითარებას მისი ნიჭიერი მისი დახვეჭი თქვათ ცოდნას და გამოცდილებას ვერანაირად ვერ გადმოგცეს ეს ვირტუალური აი ზუსტად მან მივდივარ ხა ისევ ჩვენ და აი ჩვენი განაცემის თავარი ის რაც არის ხო ეს არის ზოგადი მდგომარეობა ზოგადად სპორტული მდგომარეობა და სპორტის მდგომარეობა ქვეყანაში ჩვენ ახალგაზრდობაში ხო სიტყვაზე მე ცოტა ადრე ვატორო თამაშობდა ხო აი მასობრიობა იყო ძალიან დიდი შესაბამისად იზრდებოდა ეს მოთამაშე დღეს ეს პირდაპირ კორელაციაშია ხო მასობრიობა დაგვივარდა შესაბამისად ხალხი აღარ მოდის ხო ის იმდენი კალათბურთის მოყვარული ასე ვთქვათ რა აი ვინც თავიდანვე აღარ არის დარბაზში შესაბამისად არის სპონსორის ნაკლები ინტერესი ეს არის მთლიანი ერთი პრობლემა რომელსაც ჩვენ აი ყველამ ერთად უნდა რაღაცნაირად მოუვაროთ რა სპონსორინგი ხო რაც მთავარი პრობლემა რაც არის იმიტომ კალათბურთი ხო მეც მქონდა შეხება და ვიყავი გუნდების ხელმძღვანელი კლუბების აქ ყოველთვის ყველაზე დიდი პრობლემა არის ჩვენერ ქვეყანაში სპონსორის მოზიდვა ამასაც განსაკუთრებული მუშაობა უნდა განსაკუთრებული მიდგომა უნდა აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ კალათბურთის ფედერაციამ გუნდებმა იმისთვის რომ რაღაც ცოტათი მაინც გავაუმჯობესოთ და მთლიანად დოტაზე ხა მე ვიცი რომ თქვენ გყავთ გენერალური პარტნიორი საქართველოს ბანკი და ამისთვის საქართველოს ბანკს დიდი მადლობა რომ ესეთ ლეგენდარულ გუნდს გვერდში უდგას და აი რა უნდა გავაკეთოთ რომ უფრო მეტი გახდეს ესეთი რაღაცით მაინც რომ გავზარდოთ ეს რიცხვი რა დაინტერესებს. აი ზუსტად აღნიშნე რომ ერთმანეთში გადამაში არის თითოეული კომპონენტი რა. აქედან გამომდინარე გულშემატკივარი რომელიც სახში ვზივარ და ტელევიზიით საერთოდ ვირტუალურმა სამყარომ გაართულა სპორტს დაარყვა ყველაზე მეტად იგივე ბავშვების განვითარებაშიც ერთ-ერთი პრობლემა ქუჩაში თამაშის გარდა უკვე ვირტუალური სამყარო შემოვიდა კომპიუტერული ტექნოლოგიები და ასე გამომდინარე იმას კალათბურთის თამაში ურჩევნია PlayStation-ზე ითამაშოს ეს კალათბურთი და ეს პრობლემა. თუმცა
წარმატება, ეს ეკონომიკური წარმატება, რასაც გულისხმობდი, მე გულისხმობდი იმას, რომ როგორ მოვიზიდოთ მაყურებლის მოზიდვა ნიშნავს სპონსორის მოზიდვას. ანუ სპონსორი მაშინაა დაინტერესებული, შენ თუ ყურებადი ხარ და შენი პროდუქტი გაყიდვადია. აი ამ ორ კომპონენტში პლუს ბავშვების დაინტერესება, გაწევა, თქვათ, ამ ვირტუალური სამყაროდან და დაინტერესება სპორტის, აქტუალური სპორტით, ეს სამივე ერთმანეთში გადაზელილია და შედეგში საერთო პროდუქტს იძლევა. როგორ ხდება ეს საზღვარგარეთ, ხო, მეუბნებით. იქ იქნება პროდუქტი საერთო ჯამში, რომელიც აი ტრადიციულად მომდინარეობს. აი სააბონენტო მე ჩემი ბოლო კარიერა დავამთავრე საფრანგეთის ლიგაში. მაგალითად საფრანგეთის ლიგაში თითოეულ ერთ-ერთ გულშემატკივარს მთელი სეზონის აბონემენტი ნაყიდი აქვს, ის ადგილი მისი არის და დადის და დაინტერესებულია თავის ქალაქის გუნდს გულშემატკივრობს. ასოცირებულია გუნდთან. თუმცა ყველა ევროპის ხა გამოვრიცხა მხოლოდ თქვათ ეს დიდი მეგაპოლის გუნდებს, რეალ მადრიდს, ბარსელონას, უმეტესად ევროპის მუნიციპალური კლუბებია და ეს მუნიციპალური კლუბები არ არის დედაქალაქებში გახსოვს. ამ დედაქალაქის ისინი უფრო დაინტერესება რეგიონებზე გადადის. ხო, მაგრამ აი ეს მაგალითები თუ კალათბურთის ფედერაციას იგივე აქვს თუ არა დღეს რეალურად სტრატეგია. გასაგებია თუ კლუბები თავის მარკეტინგულ ასე ვთქვათ ამბებს აგვარებენ და გარკვეული ღონისძიებებს ცდილობენ რომ სპონსორები მოიყვანონ, მაგრამ ფედერაციას უნდა კონდეს ხო ეს სტრატეგია რომ მაყურებელი ბევრი მოვიდეს კლუბებსაც მათ შორის ჩართულობით. კლუბების სტრატეგია. სუპერლიგამ უნდა ვიზუნოთ ამაზე. ფედერაციის ერთი მხრივ პრობლემა არ აქვს სანაკრებო ხალხი დადის და ინტერესდება და ამას ეს ყოველთვის ესე იქნება. თუმცა როდესაც უკვე ჩვენი ხაზი გადის სუპერლიგის მოთამაშეებზე და მათ განვითარებაზე, უკვე ინტერესიც უკვე ნელ-ნელა ფედერაციამ უკვე ამ მიმართულებითაც უნდა გამოიყოს. ამის საინტერესო ბენაკრების შექმნით და ბენაკრები მონაწილეობს აი სუპერლიგით დაკომპლექტებული მოთამაშეები მონაწილეობენ ამ თუ იმ ტურნირებზე და რომელმაც რაღაც შედეგი გამოიყო. რაღაც შედეგი კი არა, დიდი შედეგი გამოგვადგა. დაიცვლება არის თქვათ მაყურებლის და სპონსორინგის კუთხით, რაც თქვათ ნაკრებმა და საკალათბურთო კალათბურთელმა წარმატებას მიაღწიეს. თუ ისე თქვათ რა დონეზე ვართ ახლა? აი 5-10 წლის წინ რო იყო. 5-10 წლის წინ უფრო მეტს გეტყვი, ახლა სწორედ აღნიშნა ზურამ რომ დაინტერესება გაცილებით უფრო მაღალ დონეზე იყო, უფრო მეტად იყო ჩართული გულშემატკივარი ჩვენ განვითარებაში ვიდრე დღეს არის. მაგრამ ინფორმაციის მიღების წყარო გაცილებით უფრო მეტი აქვს ახლა გულშემატკივარს ვიდრე 90-იან წლებში იყო და ესეც ერთმანეთთან ახლა მაგალითად დღეს სანამ თქვენთან მოვიდოდი, ღამის გათენება არ დამჭირდა. ოსტარის თამაში შევედი და რაღაც გადავახვდი და უცებ უყურე ყველაფერს და ძირითადი მომენტები აი მივიღებული. ანუ ინფორმაციის წყაროს იღებ უკვე და უფრო ადვილად იღებ და ეს უკვე პრობლემას უქმნის სპორტს. დაინტერესებას, მხოლოდ ვიწრო ფანატური ეს ფანების გუნდი რჩება, რომელიც დაინტერესებულია და დადის და დაყვება და გულშემატკივრობს. მასობრივობა მოკლედ აი ყველა სპორტი. ხო, რა თქმა უნდა, მასობრივობა არ ყველაფრის ესე ვთქვათ ამოსავალი არის მასობრიობა აპრიორი ჩნდება ხალხი ვინც ამა თუ იმ სპორტის გულშემატკივარი ჩნდება ის დადის მე სპონსორს უჩნდება ინტერესი რო ისქნას აი რეგიონებში რა თქმა უნდა უფრო დადის მაყურებელი და ბატონს სწორედ თქვა ბატონს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ევროპაში თამაშის რომ რეგიონალური გუნდა მაგიტომაც არის ხო გადანაწილებული რეგიონებში რომ აი ახლა ჩვენთანაც რო აიღო ხუთაისის დარბაზი რუსთავის დარბაზი იგივე ბათუმის დარბაზი თითქმის სულ სავსე არის იმერები ხო რა თქმა უნდა და აი თბილისში გვაქვს პრობლემა ხო და მე ვფიქრობ რომ ეს მთლიანად სუპერლიგის საერთო სტრატეგია უნდა იყოს არა ფედერაციის ამ სუპერლიგის საერთო მარკეტინგული სტრატეგია უნდა იყოს რახან ჩვენ ისეთი სისტემა გვაქვს რომ სახელმწიფო აფინანსებს კლუბებს და ეს არის ძალიან კარგი და აბსოლუტურად დროული იყო თორე მართლა აღარ გვექნებოდა ჩემპიონატი გარკვეული თანხები უნდა გადაიდოს აი მარკეტინგული ღონისძიებებისთვისაც აუცილებელია ბევრი დრო არ გვაქვს ამიტომ მარტო დინამოს გეგმებზეც უნდა კითხოთ რა გეგმები აქვს კლუბს აპირებს თუ არა თქვა მომავალი სეზონისთვის გაძლიერებას მოკლედ რა სტრატეგიით მიდიხართ ნუ წელს ჩემპიონატში ევროთასებზე მივიღეთ ანუ წლევანდელ სეზონში მივიღეთ ახლა 2018 წელს აღგულისხმობ 2017 წელს ევროთასებზე მივიღეთ მონაწილეობა გადავაბა აი მარკეტინგულ კუთხით ჩვენ მონაწილეობას
პრობლემა ის ქონდა, რომ ჩვენ 6 თამაში, ბოდიში 8 თამაში ვითამაშეთ საერთო ჯამში 4 თბილისში 4 გასვლაზე და 8 თამაში დავამარცხდით. ნუ პირველი ნაბიჯი იყო 15 წელია ჩვენ არ ქონდა ეს გასული არ ვიყავთ ევროპაზე, თუმცა ზუსტად მანდ არის თავარი პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი ნაბიჯები, ის მაყურებელიც უნდა საზრდო შენ მოგებით, წაგებულის გულშემატკივრობა ძალიან რთულია და არასასიამოვნოა, მაგალითად პირველ თამაშში როდესაც 5000 მაყურებელი მოვიდა სპორტის სასახლეში, შემდეგ ბოლო თამაშზე სულ რაღაც 500 ადამიანი თუ დაესწრო ჩვენ თამაშს. აი ეს არის მთელი ამოცანა და მთელი ისა რომ ჩვენ ჯერ წარმატება და მერე ფული თუ ჯერ ფული მერე წარმატება. ორივე ერთად უნდა იყოს. ხო, ანუ ორივე ერთად უნდა იყოს, ცალკე მაგას ფორმულა არ აქვს. უფულოდ ვერ მოიგებ, თუ ვერ მოიგებ ფული არ გეყოლება. თუ ვერ მოიგებ, მაყურებელი არ გეყოლება და თუ მაყურებელი არ გეყოლება, შემდეგ სპონსორი არ გეყოლება. ანუ ეს სამი კომპონენტი აი თავარი ამოცანა ზუსტად ის სწორედ ის თქვი რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარება განავითარებს სხვადასხვა დარგებს, განსაკუთრებით სპორტულ დარგსაც გულისხმობ, თუ რა თქმა უნდა ბიზნესიც უნდა მზად იყოს განვითარებასთან ერთად რაღაც ინვესტირება ჩადოს. და ალბათ უფრო მეტი კომუნიკაცია უნდა შედგეს ბიზნეს და სპორტში დაკავებულ ორგანიზაციებს და ბიზნეს შორის, უფრო მეტი კომუნიკაცია უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთმანეთის მოთხოვნილებები უფრო კარგად უნდა გავიგოთ რა. ხო, სპორტი უნდა შევქნათ რეკლამის კუთხით და არა ბიზნესის კუთხით. ხო, იცი, აი ეს კომუნიკაცია თუ არ შედგა, იმიტომ რომ სწორედ მინდა გამიგოთ, რომ ბევრმა ბიზნესიდანაც არის ის პროფიტი, რაც ჩვენი ქვეყნის რეალობიდან და სპორტიც ხშირად ვერ აწოდებს თავის პროდუქტს ისე როგორც საჭიროა. შესაბამისად ეს კომუნიკაცია არის აუცილებელი. ხო, კომუნიკაცია აუცილებელია და ყოველ შემთხვევაში მე ესე ვარ, ძალიან ოპტიმისტი ვარ, ყველა სპორტის მიმართ განწყობილი მით უმეტეს კალათბურთის და წარმატებები მინდა უსურვო ნაკრებს, წარმატებები მინდა უსურვო დინამოს, რომელიც სუპერლიგაში ასპარეზობს და წარმატებები ბატონ აცრუშვილს, მადლობა ამას გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე და ზურაბ ბოკოლიშვილი უძღვებოდით რუბრიკას. მომავალ ორშაბათთან დაგემშვიდობებით, რა თქმა უნდა, ორშაბათსაც საინტერესო თემა გვექნება. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ვინც არ იცის, რომ 23 თებერვალს გვექნება პირველი თამაში სანაკრებო დონეზე ავსტრიასთან გასვლაზე, ჩვენი დროით 21 საათზე დაიწყება თუ არ ვცდები შეხვედრა და 25-ში უკვე გერმანიას უმასპინძლებ და იმედი მაქვს, რომ ხო დარბაზი გაივსება, როგორც წესი, ამის პრობლემა ნაკრების თამაშებზე არ არის ხოლმე. მადლობა ყურადღებისთვის. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. ოთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ხარისხიანი საზაფხულო ვერანდით დახურული ავტოსადგომით საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30 ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება.
საბერძნეთის სამყუანმა ტუროპერატორმა მუზენიდის თრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება, გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის თრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenidis.g. სოკარნანო მეტი სიმძლავრე. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნილი სამყარო შენივე ხელით. BMG წარმოგიდგენთ. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილი მორიგი კვლევა და გასათვალისწინებელი საკითხები ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოგში მაია მათეშვილი, საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი და ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მთავრობასა და კერძო სექტორს შორის პირდაპირ შეთანხმებების დადების ლიმიტირებას ითხოვს. რას მოიცავს კანონი და როგორია ფონდის რეკომენდაცია? რა დაშვებებს დაუტოვებს ფონდის პროგრამა ენერგეტიკულ პროექტებს? ნინო კვინტრაძის ინტერვიუ ფრანსუა პეშოსთან ექსკლუზიურად საქმის კურსისთვის. აქვთ თუ არა საფინანსო ინსტიტუტებს უფლება თქვენი სესხის შესახებ ინფორმაცია მესამე პირებს მიაწოდონ. პერსონალური მონაცემების დარღვევების შემთხვევები და რეგულაციები ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიების მიმართ, რომლებიც ფაქტობრივად არ არსებობს. დეტალებით საქმის კურსი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება, მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Chambers & Partners-მა ბიზნეს სამართლის მიმართულებით ქართული იურიდიული ფირმების და იურისტების 2018 წლის შეფასება გამოქვეყნა. ტრადიციულად ჩვენ ამ რეიტინგებს დეტალურად წარმოგიდგენთ ხოლმე, ახლა კი ნელენი ჩომახიძე გვერდება სწორედ ამ რეიტინგით და ის გაგოცნობს იურიდიულ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და პრესტიჟული გამოცემის შეფასებებს საქართველოსთან მიმართებაში. ელენი დილამშვიდობის, როგორია შედეგები? ანა, საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Chambers & Partners-ის შეფასება წელს მთლიანობაში 9 ქართულმა იურიდიულმა ფირმამ მიიღო. თითოეული კომპანიის პარტნიორებისა და თანამშრომლების პროფესიონალიზმი, კვალიფიკაცია, გამოცდილება, კომპანიის ბაზარზე პოზიციონირება და პლუს ამას მათი კლიენტების შეფასებები განსაზღვროთ ზემოთხსენებულ რეიტინგებში თითოეული კომპანიის მოხვედრა არ მოხვედრის შანსებს და შემდგომ კონკრეტულად მათ პოზიციებს ამ რეიტინგში. მოდით ახლა მივყვეთ ქრონოლოგიურად, მოცემული კომპანიები როგორც აქამდე წელსაც რამდენიმე ჯგუფში განაწილდა. ასეთი 4 ჯგუფია წელს წარმოდგენილი, მას ასე პირველ ჯგუფში მოხვდა 3
სამი იურიდიული ფირმა. კერძოდ BGI Legal, BLC Law Office და Dentons Georgia. სხვათა შორის აღნიშნული კომპანიები შეიძლება ითქვას, რომ არ თმობენ პოზიციებს, რადგან გასულ წელსაც ამავე რეიტინგში ისინი პირველ სამეულში შედიოდნენ, იმ განსხვავებით, რომ Dentons Georgia მაშინ მხოლოდ DLA Pipers's სახელით ფუნქციონირებდა. რაც შეეხება მეორე ჯგუფს, იგი შემდეგი იურიდიული ფირმებით დაკომპლექტდა: Business Legal Bureau, Deckert Georgia და მგალობლიშვილი ყიფიანი ძიძიგური. Chambers and Partners-ის 2018 წლის რეიტინგის მესამე ჯგუფი ორ კომპანიას აერთიანებს, ესერია ღვინაძე და პარტნიორები და ნოდია ურუმაშვილი და პარტნიორები. მეოთხე ჯგუფის შეფასებაში მხოლოდ ერთი იურიდიული ფირმა, ბეგიაშვილი და კომპანია მოხვდა. რაც შეეხება ინდივიდუალურ შეფასებებს, საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიამ წელს 24 იურისტი გამოარჩია. იურისტების ინდივიდუალური შეფასების პირველ ჯგუფში ლაშა გოგიბერიძე, ნიკა ღვინაძე, ვიქტორ ყიფიანი, ქეთი ქვარცხავა და კახა შარაბიძე მოხვდნენ. ლაშა გოგიბერიძის შეფასებისას Chambers and Partners-ი აღნიშნავს, რომ მას კლიენტები ახასიათებენ როგორც კარგად მოაზროვნეს, რომელსაც ყოველთვის შეუძლია სწორი გამოსავლის მოძიება და კლიენტებთან საერთო ენის გამონახვა, რის გამოც ყოველთვის ზუსტად ესმის კლიენტის მოთხოვნები. რაც შეეხება ნიკა ღვინაძის შეფასებას, ვკითხულობთ, რომ მისი სახელი ქართულ ბაზარზე დამკვიდრებულია და მას კლიენტები ახასიათებენ როგორც სანდოპირს და პროფესიონალ კომუნიკატორს. ვიქტორ ყიფიანის შესახებ წერია, რომ განსაკუთრებით საყურადღებოა მისი პროფესიონალიზმი პროექტების დაფინანსებისა და კაპიტალის ბაზრის სამართლებრივი ანალიზის კუთხით. Chambers and Partners ქეთი ქვარცხავას შეფასებისას აღნიშნავს, რომ მისი ფართო ხედვისა და ინტელექტუალური მიდგომების წყალობით მას ნებისმიერ სიტუაციაში შეუძლია გამოსავლის პოვნა. კახა შარაბიძე ფასდება როგორც კარგი გამოცდილების მქონე ფინანსებისა და უძრავი ქონების ბაზრის კუთხით. გადავინაცვლოთ რეიტინგის მეორე ჯგუფზე და მის შემადგენლობაზე გიორგი ბეგიაშვილი, ზაზა ბიბილაშვილი, ნიკოლა მარიანი და ავთო სვანიძე არიან ამ ჯგუფის წევრები წლევანდელ რეიტინგში. გიორგი ბეგიაშვილის შეფასებაში ვკითხულობთ, რომ მას საკმაოდ ძლიერი გამოცდილება აქვს ბიზნეს კანონმდებლობის კუთხით. ნიკოლა მარიანი ფასდება როგორც საერთაშორისო იურისტი კორპორატიულ საკითხებში მართვის გამოცდილებით. რაც შეეხება ზაზა ბიბილაშვილს, მასზე ვკითხულობთ, რომ იგი საკმაოდ დაფასებული იურისტია. განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსი კი მისი გამოცდილებაა უძრავი ქონების ტრანზაქციების კუთხით. ავთო სვანიძის შეფასებაში ნათქვამია, რომ იგი გამოირჩევა იურიდიული აზროვნებით და კორპორატიული სამართლის ცოდნით. რეიტინგის მესამე ჯგუფი 6 იურისტს აერთიანებს, კერძოდ უნანა გოგოხიას, თამთა ივანიშვილს, ოთარ ყიფშიძეს, ირაკლი მგალობლიშვილს, ბენჟამინ პაინესა და სოფია ფანჯიკიძეს. უნანა გოგოხიას შეფასებაში მითითებულია, რომ მისი პორტფოლიო როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბანკებს აერთიანებს და რომ იგი გამორჩეული იურისტია მისი პრაგმატული მიდგომების გამო. თამთა ივანიშვილის შეფასებაში ვკითხულობთ, რომ იგი ძალიან გონიერი, დეტალებზე ორიენტირებული და მშრომელი იურისტია. ოთარ ყიფშიძის დახასიათებისას გამოცემა აღნიშნავს, რომ მას განსაკუთრებით დიდი გამოცდილება აქვს ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით. ირაკლი მგალობლიშვილის შეფასებისას სარეიტინგო სააგენტო აღნიშნავს, რომ განსაკუთრებული გამოცდილება აქვს ფინანსებისა და საპრივატიზებო მანდატების შესახებ კონსულტაციების კუთხით. ძალიან პრაქტიკული და გამოცდილი ასე აფასებს სარეიტინგო სააგენტო ბენჟამინ პაინეს. ხოლო სოფიო ფანჯიკიძის შესახებ ნათქვამია, რომ იგი ადვილად ხელმისაწვდომი და მარტივად საურთიერთობო იურისტია. გადავინაცვლოთ შემდეგ ჯგუფზე გიორგი ბათლიძე, სანდრო ბიბილაშვილი, არჩილ გიორგაძე და ეფრემ ურუმაშვილი. ეს ის იურისტები არიან, რომლებიც მეოთხე კატეგორიის ჯგუფში მოხვდნენ. გიორგი ბათლიძის შეფასებისას ვკითხულობთ, რომ მას რეკომენდაციას უწევენ ენერგეტიკული პროექტების განხორციელებისას და იგი ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული იურისტია ენერგეტიკის სფეროს სამართლებრივი ანალიზის კუთხით. სანდრო ბიბილაშვილის შეფასებისას Chambers and Partners აღნიშნავს, რომ მისი ცნობადობა ბაზარზე სულ უფრო და უფრო მეტად იზრდება და რომ მას აქვს ფართო გამოცდილება ტრანზაქციონალური საქმეების მიმართულებით. არჩილ გიორგაძე დახასიათებულია როგორც დიდი გამოცდილების მქონე იურისტი საინვესტიციო გარიგებების კუთხით, ისევე როგორც კერძო და საჯარო თანამშრომლობის მიმართულებით პოტენციური ინვესტორებისა და სახელმწიფო უწყებების ცნობილი მრჩეველი. და ეფრემ ურუმაშვილი განსაკუთრებულად რეკომენდირებულია მოცემული იურისტი მისი ცოდნის გამო საგადასახადო კანონმდებლობის მიმართულებით. ის არის ძალიან მოქნილი და აღსანიშნავია მისი უნარი მივიდეს საბოლოო შედეგამდე. ის ასევე აქტიურია საგადასახადო დავების მიმართულებით, აღნიშნავს სარეიტინგო კომპანია ეფრემ ურუმაშვილის შესახებ. წლევანდელ გამოცემაში საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიამ საქართველოში 3 პროგრესული და პოტენციალის მქონე იურისტიც დაასახელა. კერძოდ ესენი არიან გიორგი სვანაძე, თამარა თევდორაძე და მარიამ ვაშაკიძე. როდესაც Chambers and Partners-ის მოცემულ რეიტინგზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის კატეგორია, რომელიც ამ გამოცემას აქვს თავის კვლევაში და ეს არის ეგრეთ წოდებული გამორჩეული პრაქტიკოსი იურისტების კატეგორია. წელს ასეთი შეფასება ორმა იურისტმა, BLC Law Office-ის პარტნიორმა ალექსანდრე ბოლქვაძემ და Dentons Georgia-ს უფროსმა მრჩეველმა თედ ჯონასმა მიიღეს. ალექსანდრე ბოლქვაძეზე Chambers and Partners-ი წეს, რომ მას აქვს
დიდი გამოცდილება საჯარო ბიზნეს და ფინანსური სამართლის კუთხით და რომ იგი კლიენტების შეფასებით გამორჩეულია დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მეთოდების გამო. რაც შეეხება თედ ჯონას, გამოცემა იუწყება, რომ იგი კვალიფიცირებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ხშირად უწევს სამართლებრივ რეკომენდაციებს უცხოელ ინვესტორებს ენერგეტიკისა და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მოკლედ, ეს იყო პრინციპში არა მოკლედ, არამედ ვრცლად Chambers and Partners-ის კვლევის შესახებ, თუმცა აუცილებელი იყო თითოეული პერსონის და თითოეული იურიდიული ფირმის კონკრეტულად გამოკვეთა იმისთვის, რომ მაყურებლებმაც კარგად დაინახოთ თუ რამდენად დაფასებული არიან გარკვეული იურისტები და იურიდიული ფირმები საქართველოში მოცემული საკმაოდ ტიტულოვანი და გავლენიანი კვლევის და სარეიტინგო კომპანიის მიერ. სწორედ რამდენიმე წამში ჩვენ უნდა შემოგვიერთდეს ერთ-ერთი გამორჩეული რეიტინგების გამორჩეული იურიდიული ფირმის BLC-ის პარტნიორი და დამფუძნებელი, სულ რამდენიმე წამიანი სარეკლამო ტიხრის შემდეგ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ბატონო ალეკო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პრინციპში ტრადიციად გვექცა ის, რომ თქვენ იყოთ ჩვენი ხშირი სტუმარი და ვისაუბროთ საკმაოდ მნიშვნელოვან და საინტერესო სამართლებრივ თემებზე. პირველ რიგში არ მინდა რომ არ გავაგრძელო ის ნარატივი, რომელიც რამდენიმე წამის წინ მქონდა, ვსაუბრობდით Chambers and Partners-ის კვლევაზე და პირადად თქვენ დასახელდით ერთ-ერთ გამორჩეულ პრაქტიკოს იურისტად და ეს არ მომხდარა პირველად, ასე რომ მინდა რომ გულწრფელად მოგილოცოთ აღნიშნული ტიტული, ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ დამსახურებულია ერთი მხრივ და მეორე მხრივ ალბათ ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ამ ქვეყანაში სულ ორ ადამიანს მიენიჭა ეს ტიტული, ერთი ხართ თქვენ, მეორე არის ბატონი თედ ჯონასი. მოდით რამდენიმე სიტყვით შეაფასეთ თუ რას ნიშნავს თქვენთვის როგორც იურისტისთვის აღნიშნული წოდება, ასევე თქვენ წარმოადგენთ ფირმას, რომელიც ლიდერის პოზიციას იკავებდა ამ კვლევებში, გულისხმობ BLC-ს და გითხარით რას ნიშნავს ის, რომ თქვენ მოხვდით ამ რეიტინგებში საკმაოდ კარგ პოზიციებზე. დიდი მადლობა, მართლაც ძალიან ვრცელი შესავალი გააკეთეთ რეიტინგებთან დაკავშირებით. მე მოვხვდი კატეგორიაში, რომელსაც ქვია eminent practitioner, ანუ გამორჩეული პრაქტიკოსი იურისტები და ვიტყოდი, რომ ძალიან საპატიო ადგილია, როდესაც ასე გამოგარჩევენ. თუმცა ვიტყვი, რომ ვინც ჩამოთვალეთ თქვენ იურისტები, ყველა თანაბრად იმსახურებს ამ კატეგორიაში მოხვედრას. მე არ ვიცი ახლა რომელი კლიენტი მაქებს ასე განსაკუთრებულად, რადგანაც ასეთი წოდება მომენიჭა, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა. ცხადია რომ გაქებენ, ფაქტია, იმიტომ რომ ერთ-ერთი კრიტერიუმი შეფასების არის სწორედ კლიენტების გამოხმაურებები და ის შეფასებები, რომლებსაც სწორედ თქვენი კლიენტები გაძლევენ, ასე რომ რასაკვირველია შეფასება ძალიან სასიამოვნოა ალბათ ერთი მხრივ და მეორე მხრივ დამსახურებული, რადგან ეს სანდო წყაროზე დაღრდნობით შედგა აღნიშნული რეიტინგები. მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენი რუბრიკის მთავარ თემაზე, რაზეც პრინციპში გსურს რომ ვისაუბროთ და თქვენ საკმაოდ საინტერესო სამართლებრივ ანალიზს შემოგთავაზებთ დღეს. ეს არის ქართული ურბანული განვითარების და მშენებლობის პრობლემები უშუალოდ სამართლებრივი კუთხით და მისი სამართლებრივი ანალიზი გავაკეთოთ, ესე რომ ვთქვათ, ამ სფეროსი უბრალოდ მე თქვენ გთხოვდით, რომ შეფასებები მოგცეთ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. მოდით დავიწყოთ სულ თავიდან. რამდენად მნიშვნელოვანია და დიდია სწორი ურბანული განვითარების როლი ადამიანის ცხოვრებაში და უფრო ფართოდ რო დავანახოთ მაყურებლებსაც და ავუხსნათ, რამდენად დიდ როლს თამაშობს ურბანული განვითარება და შემდგომ ცხადია მისი სამართლებრივი ჩარჩო, როგორი უნდა იყოს იმისთვის, რომ გამართულად მუშაობდეს ნებისმიერი თქვა წესი იქნება თუ კანონი თუ ასე შემდეგ ქვეყანაში. კი ბატონო. მოგახსენებთ, რომ სოფლიოს მოსახლეობის 50% ცხოვრობს ქალაქებში. საქართველოში ეს მაჩვენებელი 70%. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ ეს ძირითადი კანონი, რომელიც აწესრიგებს ადამიანების ქალაქში ცხოვრებას, ეს კანონი არ აქვს კარგად მოწესრიგებული. ეს არის სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსი, რომელზეც ეხლა მუშაობს მთავრობა და ალბათ ახლო მომავალში მივიღებთ. ქალაქებში მოსახლეობის რაოდენობა სულ იზრდება, ანუ სულ ხდება სიტყვაზე სოფლიდან ქალაქში ხალხის გადმოსვლა და საჭიროა რომ ადეკვატური ცხოვრების წესი და პირობები კონდეთ ამ ხალხს. მე მართალი გითხრათ, არ მგონია რომ როდესმე მოხდეს და შევძლოთ ჩვენ ამ მიგრაციის შეჩერება. ეს ვერც ერთმა ქვეყანამ ვერ მოახერხა. ჩვენ ვერ ვაიძულებთ
ახალგაზრდა ადამიანს სიტყვას, რომელიც სოფლად ცხოვრობს, ვუთხრათ, რომ იცით რა მთელი ცხოვრება თქვენ იყავით და უყურეთ მდელოებს ან ძროხას. ხალხს უნდა ერთად ცხოვრება ქალაქში, სადაც არის ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობები და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პირობები და ურთიერთობები, ცხოვრების პირობები კარგი და ჯანსაღი იყოს ქალაქში. იცით, როდესაც ვსაუბრობთ აი აბსტრაქტულად ურბანულ განვითარებაზე, ცხადია გვესმის და თქვენ ახლაც არგუმენტირებულად დაგვისაბუთეთ ის, რომ ადამიანებს თქვა სურთ, რომ წამოვიდნენ და ეძალებიან უფრო ქალაქს და ცენტრში ცხოვრებას და მნიშვნელოვანია ეს მათთვის სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ აი თვითონ კანონი როგორი უნდა იყოს ისეთი, რომ ამ განვითარებას სწორად ხდებოდეს და შემდგომ არ ქონდეს გარკვეული რაღაც ისეთი სავალალო შედეგები, როგორიც მაგალითად დავამატები ისეთ ისტორიულად არსებობდა ქალაქები, რომელიც თავის დროზე იმედის მომცემი ქალაქები იყო, მათში ცხოვრება ძალიან საამური იყო და სასიამოვნო. უზრუნველყოფდა მოსახლეობას სამუშაო ადგილებით, მაგალითად ამერიკის მაგალითზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ეს არის დეტროიტი, პიტსბურგი, ცინცინატი. ამ ქალაქების განვითარება შეჩერდა, უფრო გაუარესდა მაცხოვრებლებს, რატო გადაინაცვლა ბიზნესმა სხვა ქვეყნებში, მაგალითად მანქანათმშენებლობის ბიზნესმა დეტროიტიდან გადავიდა ჩინეთში და ასე შემდეგ. გაუარესდა ქალაქები აგრეთვე ევროპაშიც თავის დროზე ლივერპული, ბრემენი და ასე შემდეგ. იმედის მომცემი ქალაქები იყო და ეხლა იქ ბიზნესი არ არის და ხალხი იქიდან მიდის. ჩვენ ძალიან ესე იგი ნუგვეგონება, რომ ყოველთვის თბილისი კარგი და საამური იქნება. ჩვენ თუ სწორი განვითარება არ გავაკეთეთ ამ ქალაქის, ის საცხოვრებლად უვარგისი აღმოჩნდება და ამაზე ვისაუბროთ, რა არის გასაკეთებელი. თვითონ მოდით აი კოდექსის პროექტზე ვისაუბროთ და ცოტა ეს დეტალებში შევიდეთ. თქვენ იცნობთ აღნიშნულ პროექტს. ჩვენი ეთერების მეშვეობითაც არაერთხელ მივაწოდეთ მაყურებლებს ინფორმაცია აღნიშნული ცვლილებების შესახებ, რომელიც უნდა განხორციელდეს და საკანონმდებლო ორგანო დღეს უკვე მსჯელობს და განიხილავს აღნიშნულ საკითხს, კერძოდ აღნიშნული ესე ვთქვათ ცვლილებების პროექტს, თუ რა უნდა შეიცვალოს, თქვა საკითხი ეხება უსაფრთხოებას, გარკვეულ ნორმებს და სტანდარტებს მშენებლობის, რომელიც უნდა დააკმაყოფილონ კომპანიებმა და ასე შემდეგ. თქვენ კარგად იცნობთ ამ პროექტს და მოდით გითხარით, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი აღნიშნულ პროექტში და რა იცვლება საქართველოში და ჩვენ ქვეყანაში ამ კოდექსის ამოქმედების შემდეგ. ბატონო, მოგახსენებთ, არსებული პროექტი შედგება 154 მუხლისგან, შედარებისთვის მოვიყვანო საფრანგეთის სამშენებლო კოდექსი შედგება 1700 მუხლისგან, განსხვავება 1350 მუხლი. ამაზე მოკლედ შემდგომში გეტყვით, რა იყო მიზანი ამ კოდექსის, რომ მოხდარიყო სამშენებლო სექტორში კანონების და ნორმატიული აქტების უნიფიცირება, აგრეთვე რომ შემოვიტანოთ ახალი ტერმინოლოგია, თანამედროვე ტერმინოლოგიები და ევროპის და საერთაშორისო მოთხოვნებს უფრო პასუხობდეს. ამასთან დაკავშირებით რამოდენიმე სიახლე არის ესე იგი ძირითადად ეს კანონი ეს კოდექსი არეგულირებს სივრცით მოწყობას ერთი ნაწილი და მეორე სამშენებლო საქმიანობას. სიახლეები რა არის? შემოღებულია ასეთი სიახლე, როგორც რომ უნდა იყოს სერტიფიცირებული არქიტექტორი, რომ უნდა აგრეთვე არსებობდეს სერტიფიცირებული ინჟინერი, ანუ ეს სერტიფიკაციის მოთხოვნები არის, რაც ჩემთვის აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. ადრე როგორ იყო, ვისაც ჰქონდა არქიტექტურული ფაკულტეტი დამთავრებული, ოდესღაც იმას შეეძლო პროექტი გაეკეთებინა და ასე შემდეგ და არ ამგონია ის ხარისხთან ახლოს იყო ასეთი პროექტი. ზედამხედველობას რაც შეეხება, აქაც არის ესე იგი ეს არსებობდა, მაგრამ აქ უფრო უნიფიცირებულია და გაერთიანებულია, როდესაც არის მშენებლობის ზედამხედველობა და მშენებლობის უსაფრთხოების ზედამხედველობა, რაც მნიშვნელოვანია. ბოლო დროს მოგეხსენებათ, რამდენი ადამიანი გადმოვარდა მშენებლობიდან, ანუ მშენებლობის უსაფრთხოება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. შემოდის ინსტიტუტი აკრედიტირებული ინსპექტორები. რას ნიშნავს ეს, რომ იქნება კომპანიები ან ინდივიდუალურად პირები, რომლეთაც ექნებათ აკრედიტაცია, ამ ხალხს შეიძლება პროექტის ჩაბარება, ასე ვთქვათ რა, ანუ სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახური აძლევს აკრედიტირებულ ინსპექტორებს უფლებას პროექტი ჩაიბარონ, ანუ ამოწმონ და აგრეთვე ჩაიბარონ. იცით, ამასთან დაკავშირებით ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი და რატომ? და მაგალითს გეტყვით, რომ სულ ახლახან ერთი წლის წინ, შეიძლება ცოტა მეტი, არსებობდა პარალელი მინდა გავავლო, არსებობდა
ალტერნატიული აუდიტი თუ გახსოვთ იყო რამოდენიმე დაახლოებით 50 აუდიტორული ფირმა რომლებიც არსებობდა ამ აუდიტორულ ფირმებს შეეძლოთ გაეკეთებინათ ესე იგი კომპანიების საგადასახადო შემოწმება და ეს შემოწმება ჩაითვლებოდა საბოლოოდ ანუ ამას მიიღებდა საგადასახადო ორგანო მაგრამ შემდგომში გააუქმეს რატო გააუქმეს ეს იმიტომ რომ იცით რა როდესაც კომპანია ქირაობს აუდიტორულ ფირმას ამ შემოწმების განსახორციელებლად ინტერესთა კონფლიქტი არსებობს რა ყველა შემთხვევაში. კერძო სექტორს არ უნდა დაევალოს. ახლა უყურეთ როგორ სიტუაცია. იგივე თუ ჩვენ კერძო სექტორში შევქმნით აკრედიტირებულ ინსპექტორებს და სიტყვაზე ნებართვის სამშენებლო ნებართვის ფლობელი ამ აკრედიტირებულ ინსპექტორს დაიქირავებს და თვითონ გადაუხდის საზღაურს თავისი შემოწმებისთვის, ხო? ბუნებრივია ინტერესთა კონფლიქტი არსებობს აქ. ყოველთვის რაღაცაზე თვალის დახოჭვა მოხდება, ან რაღაცა უფრო ლოიალური და შეღავათიანი პირობებით მიუდგება ეს ინსპექტორი. ამიტომ ეს საკითხი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საკითხია. ანუ ისე და ისე სახელმწიფოს კომპეტენციაში უნდა იყოს ის რომ ამ ისე დარეგულირდეს რომ ინტერესთა კონფლიქტი არ მოხდეს რა. თუ გასამჯელოს გადამხდელი იქნება ნებართვის მფლობელი უკვე პირდაპირ კონფლიქტი არის. ბატონო ალეკო, რა აქტუალური სამართლებრივი საკითხები არ არის გათვალისწინებული აღნიშნულ პროექტში თქვენ შეიძლება კიდევ ერთ რამეს გავამახვილებთ და შემდგომ აუცილებლად ამაზეც გავამახვილებთ შემოსული რაც არის აი წინასწარი გადაწყვეტილება რაც ძალიან მნიშვნელოვანია წინასწარი ნებართვის მისაღებად წინასწარი გადაწყვეტილება როდესაც ნებართვის კომპანიას შეუძლია წინასწარ დაამტკიცოს და თანხმობა მიიღოს ექსკიზზე ან კონცეფციაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხანდახან არის ინვესტორი მიდის ყიდულობს, მიწას გონია რომ რაღაცას ააშენებს ასეთი ფორმით და მე ამ პროექტს არ უთანხმებენ. ანუ ამაში ჯერ ინვესტირებას აკეთებს ამ იმაში მიწაში და შემდგომში ამ პროექტს არ უთანხმებენ. ამიტომ წინასწარი გადაწყვეტილება ძალიან კარგია. აგრეთვე არის ნაწილობრივი გადაწყვეტილება, ახალი კონცეფცია, რა არის ეს? როდესაც ნაწილობრივი გადაწყვეტილების დროს აძლევენ კომპანიას, ანუ ინვესტორს ააშენოს ნულოვან ნიშნულზე, ანუ მიწის ქვემოთ რეალურად რა. ეს რა არის? ამეთ დროს იგებს, იქ აკეთებს და უშუალოდ ესე იგი სადგომს, ავტოფარეხს და ზედა ნაწილზე უკვე დროს იგებს, რომ იმაზე იმუშავებს მერიასთან პროექტის შესაძახმელობა და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია, აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია და მე პირადად მქონდა შეხება ამასთან, ამ პრობლემასთან, რომ ეხლა განაშენიანების გეგმა არის აი გერგეს რასაც ვეძახოდით ხო ამას მიეცემა უპირატესობა საჯარო რეესტრის ამონაწერის მონაცემებთან ანუ საჯარო რეესტრის აქ პრობლემა რაში მდგომარეობს რომ სამოქალაქო კოდექსით ამონაწერი რეესტრიდან არის მისი ჭეშმარიტების და უტყუარობის პრეზუმპცია გამოდის რომ ეს ირღვევა ანუ რეალურად თუ იქ ამონაწერში არავითარი შეზღუდვა არ არის უცბად შეიძლება აღმოჩნდეს შეზღუდვა გენგეგმის მიხედვით გამიგეთ რას ვუყურებ ამიტომ რა არის საჭირო გენგეგმის და საჯარო რეესტრის მონაცემების ანუ ამონაწერის ერთმანეთში ესე იგი ერთმანეთთან დაკავშირება ინფორმაციულად რომ თუ რამე შეზღუდვა არსებობს ეს ამის ასახვა ამონაწერშიც იყოს თქვენი აზრით კიდევ რა აკლია ამ პროექტს ძალიან ბევრი ის სამართლებრივი ასპექტები რაც არ არის გათვალისწინებული. ძალიან ბევრი რამ და იმიტომაც ვახსენე რომ საფრანგეთის სამშენებლო კოდექსი შედგება 1700 მუხლისგან და განსხვავება ჩვენ კოდექსთან არის 1350 მუხლი. მოგეხსენებათ ფრანგები ჩვენი შეიძლება ასე. კი, შემიძლია ასე ვთქვა, რომ 1350 მუხლი განსხვავება ხა ის მუხლები ყველა ხო არ არსებობს. საერთოდ ამ თემებთან დაკავშირებით უნდა ავიღოთ ჩვენ სხვა ქვეყნების გამოცდილება და იქიდან გადავიღოთ ჩვენი რაღაცა კონკრეტული იმების დამატებით, აი ქართული ელემენტების დამატებით, მაგრამ აი დავიწყოთ არ არის რეგულირებული, არსად ამ კოდექსში არ არის ვალდებულება, კი არა, გარანტია იმის, რომ მშენებლობას დაამთავრებს. ანუ რა გარანტია არის? უცხოურ კოდექსებში ასეთი მოთხოვნა არის, როდესაც ნებართვას იღებს სამშენებლო კომპანია, მან უნდა ეს პროექტი დააზღვიოს. ეს პირველი, დაზღვევა, პროექტის დაზღვევა. მეორე, თუ პროექტის დაზღვევა არაა, მაშინ მოიტანოს საბანკო გარანტია.
და მესამე თუ საბანკო გარანტიაც არ არის კომპანიის ფლობელებმა შეიძლება პირადი თავდებობა იმიტომ არის რომ ჩვენ გვაქვს ნახევარფაბრიკატები რა ჩვენ ყველა ახალ აშენებული შენობა ყველა არა მაგრამ უმეტესობა არის ნახევარფაბრიკატი არ არის დამთავრებული ან გარედან შეღებილი არ არის ან ფანჯრები არ არის ჩასმული და ასე შემდეგ ანუ ამის გარანტიას ახალი პროექტიც ანუ გარანტია არის ის რომ რაც არის პროექტში ის უნდა აბსოლუტურად ზუსტად იყოს დაცული სამშენებლო კომპანიები ამას ვერ ამთავრებენ ან ფული არ აქვს ან არ უნდათ დამთავრებენ და ასე შემდეგ და მოთხოვნის საშუალება არ აქვს ზედამხედველობის ორგანოს და როდესაც იქნება საბანკო გარანტია როდესაც როდესაც არის მშენებლობა დაზღვეული, რა თქმა უნდა, არავითარი ფინანსური პრობლემა არ არის. თუ ის არ დაამთავრებს, მე ამ დაზღვევას აამოქმედებს, ამ საბანკო გარანტიას აამოქმედებს და სხვა კომპანიას დაამთავრებინებს ამ პროექტს. კიდევ ძალიან მოკლედ რო გითხრათ, რა არის სანამ ჩვენი საეთერო დროც ამოიწურება, კიდევ რა კუთხით ხედავთ პრობლემებს და პრინციპში ჩვენ პრობლემებს აი ერთი წამით ვიტყოდი უცხოეთში არსებობს decennial insurance, რაც ნიშნავს 10 წლით დაზღვევა. ანუ არა თუ იმ მომენტში მშენებლობენ, არამედ შემდგომში თუ 10 წლის განმავლობაში დაზღვევა ძალაშია, იმიტომ რომ შეიძლება შენობას რაღაც ჩაბარების პროცესში ჩვენ ვერ აღმოვაჩინოთ ხარვეზი და შემდგომში აღმოჩნდეს ეს ხარვეზი და ვინ აგებს ამაზე პასუხს, ანუ ხელმო უნდა იყოს დაზღვეული. არ არის უამრავი საკითხი, როგორც არის რომ დაუშვათ მშენებლობები ბარდება თეთრი კარკასის ფორმით, ეს არის მიუღებელი. თეთრი კარკასი არის სამშენებლო ეტაპი და არ უნდა იყოს როგორც საბოლოო პროდუქტი. აგრეთვე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არ არის აკრძალული მშენებლობა ამხანაგობების მიერ. ჩემის აზრით, პირდაპირ გეტყვით, ამხანაგობით მშენებლობის განხორციელება არის პირდაპირ მიზანი ამის არის გადასახადის თავიდან აცილება. ანუ აქ რა ხდება? კომპანია მიდის სიტყვაზე მიწის ნაკვეთის ან შენობის მფლობელებთან და ეუბნება, რომ თქვენ ხართ 5 ადამიანი და მოდი ავაშენოთ 30 ბინა. იმ 5 ადამიანს გაისტუმრებს და იმ 30 ბინას ყიდის, მაგრამ ამხანაგობის ფორმით რო ეს ხდება, ის შემდგომ კიდვალს ნასყიდობის ხელშეკრულების საფუძველზე კი არ აძლევს ამ ახალ ბინებს, არამედ წილის დათმობის ხარჯზე და ამით არიდებს თავს დღეგეს გადახდას. ანუ ეს არის აი პირდაპირი ფორმა გადასახადის თავის არიდების და დღემდე ძალიან პოპულარულია, მე არ ვიცი თვალს რატო ხუჭავენ და სხვათა შორის ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო რა, რასაც მე ვიძახი რომ დაუშვათ ესენი უნდა განხორციელდეს, კი ბუნებრივია ეს ფას მოუმატებს პროდუქტს, ანუ ბინები არ იქნება ასე იაფი, მაგრამ ეს სიტყვაზე ბინების ფასი შეიძლება იგივე დარჩეს, მაგრამ სამშენებლო კომპანიებს აქვს 100%-იანი მოგება. ანუ არ არის საჭირო ხა 100%-იანი მოგება ყველაფერზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ამას თვითონ ბაზარი დაარეგულირებს. ჩვენ თუ არ გავართულეთ კანონმდებლობა, მივიღებთ ნახევარფაბრიკატებს. მერიის და ზედამხედველობის რამდენიმე წამი გვაქვს სულ თუ შეიძლება ამ თემაზე ცხადია ჩვენ ვერ ამოვწურავთ ერთი რუბრიკით აღნიშნულ თემას, თუმცა აუცილებლად პირობას ვდებ რომ გავაგრძელებთ ამ თემას და კიდევ ვისაუბრებთ მაშინ, როდესაც ჩვენ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს საკანონმდებლო ორგანოში აღნიშნული პროექტის სამშენებლო კოდექსის განხილვა და ცხადია ჩვენ მიუბრუნდებით ამ თემას. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად და ტრადიციულად საინტერესო ანალიზის შემოგვთავაზეთ სამართლებრივი იმ პრობლემის, რაც არაერთ ადამიანს გვაწუხებს აღნიშნული ქვეყნის მოქალაქეს, განსაკუთრებით თბილისის მოქალაქეებს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორი და დამფუძნებელი ალექსანდრა ბოლქვაძე სტუმრობდა დღეს. საუბრობდით სამშენებლო კოდექსის პროექტზე და ასევე ურბანული განვითარების სამართლებრივი ანალიზის შემოგვთავაზეთ ბატონმა ალეკომ, ასე რომ ცხადია ჩვენ ამ თემას კიდევ მივუბრუნდებით სხვადასხვა გამოშვებებში და აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს, ასე რომ ვთქვათ, პროექტის განხილვებს საკანონმდებლო ორგანოში. უგუმესი მადლობა ელენე, დიდი მადლობა შენ სტუმარს, დიდი მადლობა საინტერესო რუბრიკისთვის, ძალიან აქტუალურ თემაზე განსაკუთრებით აი ბოლო მოვლენების შუქზე. ახლა კი სავალუტო მიმოხილვის დროა, საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვის. დავიწყოთ გასული პარასკევის სავაჭრო დღის ბოლოდან, როცა დოლარის ფასი 3 წლის მინიმუმის მაჩვენებელს კვლავ აცდა. დოლარის ინდექსი, რომელიც ზომავს დოლარს 6 ძირითადი ვალუტის საშუალო შეწონილი ფასის მიმართ,
ფაქტ 9%-ზე მეტი ამაღლდა. ეს პარასკევ დღეს მოხდა, მაგრამ მთელ კვირას თუ შევადარებთ, ანუ გასული კვირა რო შევადაროთ იმის წინა კვირას, გამოვა რომ ინდექსი 1.5%-ით შემცირდა. ანუ გასული 7 კვირიდან 5-ის განმავლობაში დოლარი იაფდებოდა. შეერთებულ შტატებს მიღმა მონეტარული პოლიტიკის უფრო სწრაფად გამკატრების მოლოდინებმა დოლარი ნაკლებად მიმზიდველად აქცია ინვესტორებისთვის. დოლარზე აგრეთვე ნეგატიურად დაისახა ეჭვები, რომ საგადასახადო შემსუბუქება ცუდად დაისახება შტატების ფისკალურ დეფიციტზე, რომელიც პროგნოზებით 2019 წლისთვის უკვე 1 ტრილიონი დოლარი გახდება. დოლარის ფასი დავარდა მიუხედავად ფედერალური სარეზერვო ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის უფრო სწრაფად გაზრდის მოლოდინოსა, რაც თავის მხრივ 4 შაბათს გამოსული ინფლაციის მაჩვენებლებით იყო ნასაზრდოები. ამერიკაში ინფლაცია პროგნოზირებულზე სწრაფ ტემპებში წავიდა და იანვარში ეს აჩქარება უფრო შესამჩნევი იყო, როცა ინფლაცია მოძრაობდა თავის სამიზნე მაჩვენებლისკენ. გადავიდეთ უშუალოდ ვალუტებზე, სავალუტო წყვილებზე, 1 ევრო დოლარი და 24 ცენტი იერს, გასულ პარასკევს სარეკორდო ფასი დოლარი და 25 ცენტი ნახევარი იყო, ასე იაფი დოლარი ევროს მიმართ 2014 წლის შემდეგ არ ყოფილა, რაც შეეხება დოლარის მიმართებას იაპონურ იენთან, 1 დოლარის ფასი პარასკევს 106 იენით დაიხურა, თუმცა აქაც იყო ერთი ანტირეკორდი სავაჭრო ზრდის განმავლობაში, როცა დოლარის ფასმა 15 თვის მინიმუმს 105.5 იენს მიაღწია. ერთი წლის მაჩვენებელს თუ გავზომავთ, იაპონური ვალუტა დოლარის მიმართ წელს უკვე მთელი 6%-ით გაიზარდა, გაძვირდა იენი დოლარის მიმართ. თუმცა დოლარის მიმართ გასულ კვირას გაიაფთა გირვანქა სტერლინგი დაახლოებით 9%-ით. ახლა 1 გირვანქა სტერლინგი დოლარი და 40 ცენტი ღირს, კვირის რეკორდული ფასი კი დოლარი და 41.5 ცენტი იყო. რაც შეეხება მიმდინარე კვირას, ესე დატვირთული ეკონომიკური კალენდარი არ არის, არც ამერიკაში, არც სოფლიოში. მიმდინარე კვირაში ბაზრის მოთამაშეების ყურადღების ქვეშ მოექცევა ფედერალური სარეზერვო ბანკის სხდომა მონეტარული პოლიტიკის შესახებ. არის იმედები, რომ ცენტრალური ბანკი მეტმინიშნებას გასცემს მიმდინარე წელს საგეგმილი რეფინანსირების განაკვეთის ცვლილების შესახებ და დოლარზე აგრეთვე გავლენას მოახდენს უძრავი ქონების გაყიდვების ანგარიში, რომელიც ამ კვირაში გამოვა ამერიკაში. დავალოდოთ ერთად ამ ანგარიშებს და ვადევნოთ თვალი დოლარის კურსს, ამით მე გემშვიდობებით პარასკევამდე ასპარეს უთმობ ანას, რომ ისიც დაგემშვიდობათ. მადლობა და გემშვიდობებით უკვე საქმეინტელის დღევანდელი ეთერიდან წინ ქალების ნარატივი გელოდება თქვენცალაღიდესთან ერთად ზუსტად 11-ზე 3-ზე უნდა დაელოდოთ საქმის კურსს ბეკაპაციკაძესთან და დავით ჯალაღონიასთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ და შევხვდებით ისევ ტელევიზორზე ზუსტად 8-ზე. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება.